Guano mera bishulva moitkhova 80 tsigni magis kitqis tempebi ro vitsi da 20 tslianze apirevs tsaslvas 80 tsigni zan seriozuli tema zurpostermo no gesalmebit me var chavla ramishuli chota khanis daitsqeba chkheli shuadghe nu is ro 80 tsigni moitkhova es qolaze mtavari newsia sofliyoshi magram magis garda kide ra khteba gvetqis nino vardesanidze mo gesalmebi nino mo gesalmebi shalo da gagatsnovt pirveli saatisvis ganvitarebul movlenebs Ușișroabi Sapčos Hdomas, parlamentist tamșdomare daestreba, am informația, David Usupašvilis, presam Sahuria Dastorevs, Androm Deutsnobi, Amiva Tuares, Hdomaze, premier-ministri Bidzina Ivanišvili, sa parlamentom Siresobis, lideri David Bakradzeki, Ușișroabi Sapčos Hdomis, Gamartvas, pozitiv Radapaseps, Bakradzem Ždelobi Savara, Odotemepsac, Asahelevs, Misit Kmits, Hdomaze, Gani Hilaven, Rašei Zleba, Gaket, Desa, Kartelos, Deukupacijis, Kutrit, Miuhedavat, politicuri, Mosas Rebisak, Inklauba, Urtird Bralde, Bebih, Valam Gordzeunda, Gada, Dosda, Sapčom, Imželos, Kroknisatis, მნიშვნელოვან თემებზე აღნიშნა დავით ბაქრაძე. Უშიშროების საბჭოს ხდომა დღეს 4 საათზე არის დანიშნული ხდომას ფინანსთან მინისტრი ნოდარ ხადურიც დაესწრება. Იმედი მაქვს, რომ საბჭოს ფორმატში ყველა გვერდზე გადადებს საკუთარ პოლიტიკურ სიმპათიას, ანტიპათიას, ყველა გვერდზე გადადებს ურთიერთ ბრალდებებს და ყველა ერთად შევძლებთ ვიმსჯელოთ ჩვენი ქვეყნისთვის მთავარ და მნიშვნელოვან თემებზე. Სწორედ ეს არის უშიშროების საბჭოს იდეა, სწორედ ამ განზრახვით არის მოწვეული უშიშროების საბჭო და მე იმედი მაქვს, რომ მისი ყველა წევრი და ყველა მოწვეული სტუმარი სწორედ ამ სულისკვეთებით მიიღებს მონაწილეობას საბჭოს მუშაობაში. Sagareu sakmeta saministro ki mimartavs ushishroebis sabchos rom sxdoma urshabatistvis gadaidos Maya Panjikidze mamis shesakheb ganzkhadeba sheertebul shtatebshi vizitisas gaaketa. Ushishroebis sabchos sxdomis danishna aris zalyan kargi me miveslmebi am gadatsqvetelebas samtsukharot arts mevar tbilisi da arts tavdatsvis ministri rogorc dges gavide romelits imqopeba brusselshi natos tavdatsvis ministrebis ministerialze amitom rogorc me shematqopines sagareo sakmeta saministrotan chema moadgilem ikneba tsina dadeba rom es sxdoma gadaidos orshabatistvis rodisats me tsviknebi tbilisi da tavdatsvis ministrits me imedi maqs rom es asats moxteba radganats es იქნება პირველი სხდომა გამართული მას შემდეგ რაც ახალი მთავრობა ხელისუფლებაში და ამიტომ მიმაჩნია რომ მნიშვნელოვანია რომ უწყებების პირველი პირები ესწრებოდნენ ამ სხდომას. Მოსამართლეთა კონფერენციის გამართვამდე 4 დღით ადრე უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე დიპლომატიურ კორპუსს ხვდება. კოტე კუბლაშვილის განცხადებით მას სურს რომ კონფერენციის მოსამზადებელ პერიოდში პროცესებმა გამჭვირვარეს ჩაიაროს და საზოგადოება ინფორმირებული იყოს ყველა დეტალის შესახებ. შეხვედრის დაწყებამდე კომენტარი ამერიკის ელჩმა გააკეთა რიჩარდ ნორლანდის განცხადებით იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრების არჩევა უმნიშვნელოვანესი მოვლენაა და ის იმედოვნებს რომ საარჩევნო პროცესში ჩარევა არ მოხდება. Konferenciisatvis mosamzadebeli periodi maksimaluri gamkvirvalobisa da sajarobis pirobebshi mimdinareobs da am protsesis ert-erti shemadgeneli natsili aris shekhvedra saerteshorisho organizatsiebis tsarmoadgenlebtan arasamtorobo organizatsiebtan da nebismier sva jgrubtan romelis zainteresebuli aris martsvadulebashi mimdinare protsesebit ert-erti aseti jgrupi gakhavt ratkomda chveni megobari partneri khoknebis elchebi და დღეს მე მათთან მექნება საუბარი რომ მე მინდა მათ პირადად გავაცნო ყველა დეტალი რომელიც უკავშირდება კონფერენციას. 9 ივნისს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ახალი წევრების არჩევა წარმოადგენს საქართველოსთვის სასამართლო სისტემის გაძლიერების ერთ-ერთ მნიშვნელოვან შესაძლებლობას დამოუკიდებლობის უზრუნველყოფით როგორც გარეშე მთავრობის სხვა შტოებისგან ასევე შიდა საკუთარი ინსტიტუციის ფარგლებში. ასეთი დამოუკიდებლობა მნიშვნელოვანი ქვაკუთხედია ნებისმიერი დემოკრატიისთვის. ეს არჩევნები რომ ნამდვილად პოზიტიური ნაბიჯი გახდეს ქართული დემოკრატიისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია უზრუნველყოფა რომ არ მოხდეს არჩევნების პროცესში გარეშე თუ შიდა ჩარევა, ხოლო მოსამართლეებს კონდეთ სრული დამოუკიდებლობა თავად მიიღონ გადაწყვეტილებები. ჩეხეთის დელეგაციაში და ქართლში ოკუპირებულ საზღვრისპირა სოფლებში მოსახლეობასთან შეხვედრას განაგრძობს ჩეხეთის პარლამენტის თავდაცვის და უსაფრთხოების კომიტეტის წევრები საქართველოს ევროკავშირის დელეგაციის საქმიანობას უკვე გაეცნენ. შემდეგ კი ერგნეთში, ნიქოსა და დიცში იმყოფებოდნენ ისინი. რუსი სამხედროების მიერ საოკუპაციო ზოლის გადმოწევის შემდეგ შექმნილ ვითარებას ადგილზე ეცნობიან. მოსახლეობასთან დელეგაციის წევრების შეხვედრა ჟურნალისტებისთვის დახურულია.
ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი ზურაბ ჯაფარიძე ხელისუფლებას ეკონომიკის ზრდასა და სამუშაო ადგილების შექმნასთან დაკავშირებით გამოსავალს თავაზობს. მისი განცხადებით აუცილებელია მოხდეს გადასახადების შემცირება. სამუშაო ადგილებს ქმნის ბიზნესი, ამიტომ უნდა გამოცხადდეს ორწლიანი მორატორიუმი საკანონმდებლო ცვლილებებზე, რომელიც გავლენას ახდენს ქვეყნის ფინანსურ და ეკონომიკურ გარემოზე. ასევე უნდა დაჩქარდეს თავისუფალი სავაჭრო შეთანხმების გაფორმება ევროკავშირთან. ზურაბ ჯაფარიძე ამ განცხადებით საქართველოს სტატისტიკის სამსახურის მიერ გამოქვეყნებულ მონაცემებს ეხმაურება, რომლის მიხედვითაც ჯაფარიძის განცხადებით 2013 წლის პირველ კვარტალში დასაქმებულმა 22000-მა მოქალაქემ სამსახური დაკარგა და ამავე მონაცემებით ქართული ბიზნესის ბრუნვა 26%-ით შემცირდა. საქართველოს სტატისტიკის მეცხრე თვე დაიწყო. Რაც და ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ეკონომიკაში არის ძალიან ძიმე მდგომარეობა, ერთი და ეს მდგომარეობა, ამ მდგომარეობის ძირითადი მიზეზი არის ის, რომ მთავრობას აქვს არათანმიმდევრული და ხშირ შემთხვევაში ურთიერთგამომრიცხავი განცხადებები, რიტორიკა და ასევე პოლიტიკა ეკონომიკურ საკითხებთან მიმართებაში, და რაც ყველაზე მთავარი და ყველაზე მტკივნეული არის ჩვენი მოქალაქეებისთვის, ჩვენ ამ თვეების განმავლობაში მუდმივად კარგავთ სამუშაო ადგილებს, ნაცვლად იმისა, რომ შეგექმნა დაპირებული ახალი სამუშაო ადგილები. აუცილებელი არის, რომ მოხდეს გადასახადების დაწევა, როგორც ეს იყო დაგეგმილი 2012 წელს დეკემბერში საგადასახადო კოდექსში მიღებული ცვლილებებამდე. ჯორჯიან ვოთერ ენ პაუერის ტექნიკურმა დირექტორმა კომპანიის სხვა წარმომადგენლებთან ერთად თბილისში ესმაონიანის ქუჩაზე წყალსადენის მაგისტრალურ ქსელზე მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოები დაათვალიერა. ჰელმუტ ვეიდელის განცხადებით აღნიშნულ ქუჩაზე შესაძლებელი ქსელების სიგრძე 800 მეტრია. მისივე განცხადებით რეაბილიტაცია უტარდება ქუჩის წყალსადენის როგორც მაგისტრალურ ქსელს, ასევე 35-ვე განშტოებას. ტექნიკური დირექტორის მოადგილის ომარ გოცირიძის განცხადებით კომპანია სარეაბილიტაციო სამუშაოებს უკვე მეხუთე წელია აწარმოებს. We are replacing here in this street about 800 meters of pipe. ესმაონიანის ქუჩაზე მიმდინარეობს წყალსადენის რეაბილიტაცია. აგძველი ბილები ახლით შეიცვლება, რაც წყალმომარაგებას უფრო საიმედო და სტაბილურს გახდის. ამ ქუჩაზე მიმდინარე სამუშაოები ერთ-ერთი მრავალი სამუშაოთაგან, რომელიც ჯორჯიან ვოთერ ენდ პაუერის ინვესტიციო პროექტის ფარგლებში 2013 წელს განხორციელდება. ამ ქუჩაზე კონკრეტულად იცვლება აბსოლუტურად მთელი ქუჩის სიგრძეზე მაგისტრალური ქსელი და ყველა განშტოება დაახლოებით 800 მეტრამდე ქსელი იცვლება მთლიანობაში. ამით ესე იგი, როგორც ხედავთ, აი ძველი მილები რა დღეშია, მოხდება სტაბილიზაცია, უფრო ნორმალური და სტაბილური გახდება წარმომადგენლობა ამ ქუჩაზე. პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერი კახა კუკავა ავტოსაგზაო შემთხვევაზე ხელახალ გამოძიებას ითხოვს. საქმე ეხება 2012 წელს დიდუბეში მომხდარ ავარიას, რომლის დროსაც 24 წლის ახალგაზრდა გოგონა დაიღუპა. საქმეში ბრალდებული დავით როჭიკაშვილის ოჯახის წევრები აცხადებენ, რომ დავით როჭიკაშვილი სასჯელს უკანონოდ იხდის. მათი ვარაუდით ნამდვილი დამნაშავე შესაძლოა მაღალჩინოსანიც იყოს, რადგან გაყალბებულია ექსპერტიზის შედეგები და გამოძიება არასწორი მიმართულების წარიმართა. ოჯახის წევრები პროკურატურას და სახალხო დამცველს სამართლიანობის აღდგენის მოთხოვნით მიმართა. მაღალი ალბათობით ბატონი დავით როჭიკაშვილიც აგრეთვე სასჯელს იხდის სხვა პირის მაგივრად, რომელსაც დღემდე ხელს აფარებს, გამოძიების ბოლომდე უფასოდ ხელს აფარებდა შინაგან საქმეთა სამინისტრო და პროკურატურის ორგანოები. რომ რადგანაც პროკურატურა და შინაგან საქმეთა სამინისტრო ასე ენერგიულად აფარებენ ხელს ამ ავტომანქანას, სავარაუდოდ ის ვერ იქნება ალბათ ჩეულებრივი რიგითი მოკდავი. ჩვენ ეჭვი, როგორც ესეთი ვინარის ნამდვილი დამნაშავე, არავიზი არ გვაქვს, არც ვიცით ის პიროვნება. ვინაიდან ეს შედიოდა გამოძიების კომპეტენციაში, მაგრამ გამოძიებამ ყველა ფღონე იხმარა, რომ ამ რეალური დამნაშავის დასადგენად მოესპო ყველა ნივთმტკიცება. კერძოდ, გამქრალია საავად მყოფოდან ტანსაცმელი დაზარალებულის. ის ვიდეო კამერა, რომელიც თავისი მიმართულებით ზუსტად უნდა ასახავდეს შემთხვევის ადგილს, არ არსებობს. ახალი ამბებით 2 საათზე დაუბრუნდებით, მანამდე კი ეთერს ხელში ვადგას უთმობთ. გამარჯობა. მიიღეთ ცხელი სალამი ჩვენგან. ქეთი კეკელია, შალვარამიშვილი, ნატა მაღალაშვილი, მოგესალმებით. დღეს ჩვენ ესეთი დღე გვაქვს, 4 შაფათი. ეს არის შუა კვირა. პარასკევს განსაკუთრებით მიჭირს მე. მე ვიტყოდი, რომ 2 შაბათი არა, 4 შაბათია ჩემთვის ყველაზე მძიმე. 5 შაბათი. გარდატეხა როდესაც ხდება. ჩვენ როდის მიჭირს? მე არ დაკვირვებული ვარ. არ გიჭირს. არ მიჭირს ესე იგი. დღეს რაღაც ზმანში ხარ, კარსონის ზმანში. ხო, კარსონი. კომპლიმენტია ხა ეს კამისთვის? არა, რას ამბობ? კარსონი არის ჩემი ყველაზე საყვარელი ადამიანი და ყველა საყვარელი ის არის. ყველასთვის. პროპელერი არ დაკუბრავს. მაგრამ გავიგე რა გაფრინდება. ფრინავი ვიღაცები მოდიან და აბა მითხარით ვის მოყავს უბრალოდ. აი ეს ქეთისთან არის. უპირველეს ყოვლისა მინდა კითხოთ ბოლოს როდის იყავით ზოოპარკში და როდის მოინახულეთ ფრინველები და ცხოველები. მე სულ ზოოპარკში ვარ. ხო, მაგრამ რეალური პოლიტიკური გარემო ხო ზოოპარკი ვითარი? არა, ნუ მე ვიყავი 3 წლის წინ.
სამი წლის წინ ბავშვებთან ერთად, ნატა. ძა პოეტური ხარ ამ შუათხეთი. მე ვიყავი ბავშვთან ერთად, ალბათ ერთი 7 წლის, 7 წლის წინ. Ну, საკმაოდ დიდი დრო გავიდა. კი, რა თქმა უნდა, ზოოპარკი ავტობუსი და ყოველთვის არსებობდა. ეხლა არის უბრალოდ შევიწროებულ მდგომარეობაში. მე ბავშვების ოცნებას ავისრულებდა, თქვენც აგისრულებთ, ვფიქრობ. დღეს ჩვენი სტუდიის სტუმრები იქნებიან არც მეტი და არც ნაკლები. ორი სხვადასხვა ჯიშის, განსაკუთრებული ჯიშის ფარშევანგები. და რომო დეკორატიული ქათმები გაფრთხილებულები არიან. ჯუჯა ქათმები, განსაკუთრებული მტრედები და თუთიყუშები. ნუბა მიცის ეს ყველაფერი. და შენ იცოდი ჩვენ გვაქვს ხოლმე ჩიტების მიმართ რაღაც შიში ფოფი. არა, ჩიტიც არის და ჩიტი და. არ შემარცხოს, დღეს უახლოესი 15 წუთის განმავლობაში უნდა გამოვაჩი განსაკუთრებული ჯიშის ფარშევანგი, დეკორატიული ჯუჯა ქათმები, მტრედები და თუთიყუშები. როგორ უნდა მოუაროთ, როგორ უნდა ვიზრუნოთ მასზე, რამდენად კარგი და სარფიანი ბიზნესი ნესი ამას ყველაფერს გავაკეთოთ. ჩვენ შედის სტუმრები იქნებიან მეფრინველი როკო მარტიროსიანი და კერძო კოლექციონერი აბო მამედო. ისინი დაახლოებით 1 საათი შემოგვერთებიან. ეს საინტერესო, ასე რომ დაგველოდეთ. აი ესეთი სიურპრიზი მოგიწყო დღეს ქეთინგო. შეხო. გამიწოდეთ. 4 შაბათი მძიმე დღე, ასე ავამჩანე. მოიცა რამდენი სული ფთა ამგვარად. რამდენი ფთა კატალი მოკავს. კვერცხილო დადონაკ. არა, რაღაცაშია საქმე. შევინოთ. ა ბეჰემოთი მოყოლა, რაღაცა არ მიხრა. შენ ხომ გვეუბნებოდი რომ თქვენ ათახმებთო რაღაცაო თემებსო და რა არის რა გავიგეო. ამიტომაც შევათახმეთ და ეჭვიანობაზე ვისაუბრებ. ო, კათმები და ეჭვიანი ფარშევანგები მოყვა ძალიან ეჭვი. უფ, საშია. და ეჭვიანობაში მათ ჯუჯაკათები და შეთახმებულია კუც გაშლილია. ყველაფერი გათვლილია წინასწარ. მას შალომ გთხოვოს და გავშლითო. დაპროგრამებული ფინალი მოყვა. ეგრე რომ თხოვ ხოლმე, შლიან ხოლმე. კარგი. კარგი. შენ ისე დისტუბრები. ან ვინ მოკავს? მაშინ შლის როცა იფრანჭება და ვეგ საერთოდ ეგრეა. მამაკაცმა თავი გაიფრანჭება. ეგრეა ქალი ქალის არსება ეგრეა. ხო, დადგენილი რომელია ჩვენი ქალი? ხო, იშლება მაშინ როცა იფრანჭება. აბა თქვენ ვინ მოკავს შენ ნადუკას თუმრად კონკრეტულად? აი მე მარიამ, ვინ არიან ჩემს სტუმრები? აი მაგაში. მარიამ გიშველე. მარიამ წავიდა სტუმრები და საყოფა. საბაჩი ჩიხლაძე ფსიქოლოგი და და წამყვანი თამუნა მუსერი. აი როგორ დაგაგნიათ ჩემო ფარშევანგები. არა, ფარშევანგები რაღაცა არის. ჩემი გაცემის სტუმრები გახლავან ლევან ბერძენიშვილი და შემდეგ სტუმარი ლაშა ბაქრაძეა. ეხლა ჩვენ დავიწყოთ კედელზე ცოცვა ვიფასოთ მაგურები. აჰა, პოვერით. ცირთად მუსიკალური სტატუსები შემხთო მე. მე როგორ ავაჟღეროთ ეხლა ეთერში? გავიცა ის სიმღერით. დავიწყოთ. ერთი დამორჩილი ქალბატონი წერს: "წავალ დავიძინებ თორემ ვიგესლები და კეთილი მხიარული მანდილოსნის იმიჯი ვინგრევ. ოი ვინც არ მიცნობს და ვინც მიცნობს კიდევ უფრო ოი. რა ძევით ვარ, ერთი იმდენი ქვევით ვარ. ისე ის ქცევითაც, ისე ქვევითაც რომ იმდენი ვიყო როგორც ზევით, კარგი იქნებოდა. ტანადი და ამაყი, ავტობუსში ხელის მოსაკიდებელი რკინის შტუკები რომ არის, იმას მიუწვდებოდი. იულო და კიდევ ერთი ის არის რომ ზევით შევხედავდი ვიღაცებს და კიდევ სამსახურში ოთახის პანჯარას გაღებდი" შევძლებდი. აი, კეთი ვერაფერი ვერ გავიგე შალვას იმდენად საინტერესო სიურპრიზი. არ ვიცი რა არის. YouTube-ზე აკრეფე ფარშევანგი და წარმოგიდგენ რა მეგონი რაღაც სიმღერაა. ეს არის მანანა თოდაძის სიმღერა ფარშევანგი. აბა გაუშვა. ფარშევანგი. არქეოლოგიური სიმღერა. გაუშვა. ამას გულისხმობდი მუსიკალურ. გაუშვა, აბა? არა, ამას არ გულისხმობ. აი, უსმენა. მე? აქ არის ძალიან ესეთი ტექსტი. მართლა? ძალიან. არა, მაგას მივილი არასოდეს. არც მეც ფაქტორი. აბა, და რა? ფაქტორი რომიც მიუძღვნათ. ძეიდან ჩვენ ცხოვრება იწლება. ახლა ამას ვისმენ. აბა მე? მე? ჰა. აი ხوارელოდები და უყურა. ფარშევანგი, ფარშევანგი, ფარშევანგი გალიაში თავსაყრელი. ეს არის დღეს ჩვენ და ხონა, ხონა ჩვენ გავიყენო. ჩემი ნახოთ 1 საათი. კიდე რა გვაქვს? ჩემი პოსტი არ მოგეწონა თუ აღარ მოусმინე. ფარშევანგს უყურებდა საჩავინახე ეკრანზე შავა რას ამზადებს. და შე საიდან მიხდროს მანათოდ სიმღერა? მე ვიცი ეს სიმღერა ძალიან მე ზეპირადად საიდან მიხდია საიდან ვიცი. ანუ YouTube-ის ეს ლინკი გახსოვს, ხო? რას ხვი ამას ხშირად ვაშიერებ ხოლმე Facebook-ზე. და რაზეა სიმღერა? რომ დღეს ნატონა მღერის ეთერში ფარშევანგების პოსტი. ფარშევანგის თა გრძნობებზე განცდებზე ცრემლიანი როზის გალიაში და ფარშევანგი? ეჭვი ამ ფარშევანგებზე ვარ გვახსაუბარი და ნატონა ამ თემისთვის მომზადებული. კაი, გახა ნატონა კიდე ფარშევანგის გარდა და ემის პროპელერის ახლა გეთქვი.
Gheorghe Lavizetzers, dres dipebis concertze, beurisa ce octobit, vins Kushik Ozaseis, kartulat, gadam rebul versia, zbreris, magram, sager, dambops, rom, ghișdeva dipebze. Schiata șoris, gartel de albat, ru informația, ro, imnem dale, imnem, ian gilans, ro, tuat gahta, oda, șelva concertze, verim garus, mara, gada, vam mulțumit, ho, da, moște truili, ho, vigata sa, ho, se ghi, ru informația, bis, gartel, buși, magal, de internet resurse, gartel, dar ro, ce e sabrado, Eduard ce varna, des, vigata sa, ce uarda, da, orger, da, ceva, da, ai, boroti, halhira. Rado Vambopt, tu da picrebul harto desme amaze, vac eși, solulac și, gdan și, didube și, ortaceala și, dar Rado Vambopt, sabutaloze, tațmindaze, veraze, da plehanoze. Dar tu nebule vreo amaze, arau să arbui picre, ea magramase. Vera da, sabutaloze, ase șemdec magla ari și elu. Albert Marjuna da marțhena sa na piros camo, tumtara verdau de ptaus. Ho, ai magali, da, țiheși, hostoria, jargon și ari țiheze, ho. Aha, ese jargonia. Albat. Nu, vakeze. Vakeși, vakeze, ara. Veraze. Veraze. Nu, ha, drogur, da, ga picret. Te unde gama sa pleuia, ex. Mi picrot amas. Filologii nu au kithot. Ai, mi-au kithot, magali, da, Levan samas. Berzenișus. Levan Berzenișus. Ho, filologia, ca înclebita, abat treaba. Ei, de vreți să-i zic, postul tău, ghitha. Midia, ba. Muzica lui postul tău, ghitha. Ai, ne-a zărti așa lițo, ești. Ești marșut, ești muzica, zală doba, acusticul, iar aghi, are adamianul, mă proba, ghirse, vișel, a hodat, sa mă bizi, gata, metro, bulic, medeba. Da, ești cartul, mă vrele, bivit, mă uitam, ahmosaulet, rato, ma cateven, ragat, snarat, ahmosaulet, mdabiot, da, mdabios, prostore, da, masrum, akankale, ben stranat. Armoțon, se se. Armoțon. Cargi, gaki de. Gaki te trebuie să-i srați irgulim hopeps arundat, hoalki i tchorep. I se rogurt, hopeps ar șeu zliat. O, a se te brzunuli gamanat cu amintit. Cargi, morci te hatori, dacă ce arem, după sutul meu, gluda, gada, divar. Ai tchot ce-și tamar ce irgulei și ulițar, da, ca vet gigabat, nu mai. Ai auzit, va da, uite, arsene, mi-s tchonas, e mohte ba, auzit, e blat, cu gula, va sa, ama sa, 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 Da, brundit, pirda, pirda, terci, ne-am berzenișului, ce ne-am gândit să-mi stumbaria, batul Levan. Me, da, găsesc, că tu umbră, da, gândit să-mi stasat, că și au niște nero, o tot cum țignea, han, Ivanes, șeu, tane, se se iau, țlian, istroc, istui, se-mi zadeve, mi-te ro, itrui, stai pe bivisi, ce ne misi. Eha, alegoriul la tvila paracot, ce ne-am gândit cu azgarga, te-i gamă, zidă, stori țaris. Rugurț, ძველი ბერძნული დრამის სპეციალისტ გეკითხებით. ვითარება აი ამ ახერმოსთან, ნაცმოსთან დაკავშირებით, აი ამ სიტუაციის ცვლილება დრამატული შეიძლება ითქვას. Რომელ ნაწარმოებს, რომელ ეპიკურ ნაწარმოებს გაგონებთ? ეპიკურ ნაწარმოებზე ნაკლებად ახლა მე მგონია რომ იდეას დონეზე იყოს ესა, მაგრამ რაც შეეხება დრამატულ ნაწარმოებს, ორი ტიპის ნაწარმოები მახსენდება, რომელთანაც რაღაცა გასულა აქვს. Pirul este tragedie, da, este o idipos mepe, este o damianie, da, nașeve, da, tvitonah, mocite, da, nașeve, anu, harius, și nagan sakmeta ministri, da, bolus, tvitonah, mocite, biciheși, banos, dilema. Tamiore, este ali, da, le-am snobili comedie, bi, aristopanesi, s-a armut geneli, da, ma, homi, asa, huli, ma, gata, tro, kalebi, mo, vine, heli suplevași, nu, ce, tu, susta, ta se vesa, sa, ce, vreți, armut geneli, cu vanoro, eu, heli suplevași. Oh, te-ai dat, da. Ești dam tavi. Nu ne priubăm tavi si kna, ho? Rad kma unde, mitor, vano, iho, metismeti, iho, aset, cat, politicul gemovne bași, metismeti, ho, nu e arasul de sardam, ho, ce va istre, to de sa ce mi zveli megobari, da dar ce ai si zvele și da ime pokași, mitor, ahla ce ai megobari, snabdula ta, da, lista, vera naerat, verdava ca și răpicemtan. Patoni giga bokeria movida da gaumitsxa da meo vanos katsi varo. Ne jer kide uksovad droshi 2003 წელს მოხდარი ამბავი giga bokeria vanos katsi varo. Im dres gamitsarde kulturuli shoki. To giga bokerias utsnobdi rogorc kats romens aravisi katsi ariqo da utsep aghmochta ai ძალიან პატარა კაცის კაცი. Არა თუ სააკაშვილის, არა მე მაშინ არ ვიცოდი ვანო ამხელა თუ გახდა, დამხდარა თურმე შეუმჩნევლად.
და ბოკერია ვერასოდეს ვერ ითხოვდა და არც არაზე საუბრობს რომ სააკაშვილის კაცია და ვანოს კაცობა იკადრა ამათ ჩემზე ღრმა კულტურული გავლენა მოახდინა მახსოვს რომ დიდ შოქში ვიყავ ჩემი მეგობრებო მგონი იმ მომენტში დამთავრდა მაგრამ ვანო უკვე ვანოთი უკვე სერიოზულად დაინტერესდით ანუ რატო მოხდა ესე ანუ ვანოში არის რაღაც ისეთი ფარული ვანოში არის რაღაც მე მგონი ვანო ძირითადად რაც ვანო გააკეთე მე ხელ სააკაშვილთან ბევრი ადამიანი ახლოვდებოდა მათ შორის იყავით თქვენს ბატონო შაბა მე და სხვები მოხდა სხვა სხვა ეპოქაში იყო სიახლოვე მაგრამ სააკაშვილს გული მაინც ჭიდაობისკენ უწევდა როგორც ცნობილი ანეკდოტი ამბობს რომ დღეს გავიარეთ კანტი მერე ჰეგელი და სხვა მაგრამ გულიო ამბობს კახელი სტუდენტი მაინც ჭიდაობისკენ მიიწევს სააკაშვილმა მეგობრებად აირჩია ისინი ვისთანაც ყველაფერი გაზდიოდა ვისაც დედას აგინებდა ვისაც დასწინოდა ის და რომელიც ამას ყველაფერს იტანდა ბოკერი ასეთი არისო მაგრამ ხედავთ ბოლომდე აიტანა შეიძლება რამე დაიხმარა ამასთან დაკავშირებით მაგრამ სხვებთან პრობლემები გაუჩნდა სააკაშვილს და ვანო იყო ყველაზე კომფორტული კაცი ადეშვილს როგორც ჩანს მაგრამ ადეშვილი სხვა ადეშვილი სხვა ჩურჩკიანი აღმოჩნდა ხო არის იმიტომ რომ ადეშვილი როჩკიანი ეკიდანაც ვიცით რომ ახლა ციხეში ვანო ზიდა რა ადეშვილი კი კარგი და ანუ ეს მისთვის ეს ვანოსთვის ეს ანუ აი ჩვენ ხო ნაციხარი ხალხი ვართ ის უკვე მიხვდა რო ციხეშია თუ ჯერ არა არა ვანო ამას მიხვდება მაშინ როდესაც რაღაცას მიხვდა მეორე სასამართლოზე სახეზე ეწერა რაღაცის მიხვედრის პროცესი რომ დაიწყო მაგრამ მიხვედრა ეს არის ინტელექტუალური პროცესი ზოგიერთ წდომა ეს წდომა ზოგიერთ ეს მოდის ძალიან ადრე როდესაც ადამიანი ელოდება პატიმრობას მაშინ ეს ადრე მოდის მაგრამ როდესაც ადამიანი გამორიცხავს პატიმრობას, როგორც გამორიცხავს ყველა ჩვენი მინისტრი, მახსოვს წინა დღეს კითხე ირაკლი ოქროაშვილს, რომ დაგიჭირო საშუალო მეთქიდან მითხრა ვერ გაბედავსო. ბანო მერაბიშვილმა სასამართლოზეც კი ვერ დაიჯერა, რომ ხო ის ცოტა აგდებულად იქცეოდა და მე ვფიქრობ, რომ მისი ინტელექტისა და გაქანების და დამჯერი ადამიანისთვის კიდე არის ცოტა დრო საჭირო, როცა გაიგებს და ჩვენ ამას ინტუიციას მიხვდებით, იმიტომ რომ ანუ მერაბიშვილი რომ მიხვდება, რომ კარგად ზის, დაიწყეს წერას, ხო? მერე დაიწყებს ის არა კითხვას, არამედ წერას. ხო, კითხვა მე მგონი ეს იყო პირველი ნაბიჯი წერა კითხვისაკენ. 80 წიგნი. რა ახლა არშილი პატიმარზე სიცილი არის, რა თქმა უნდა, არასტორის აქცია. უზნეო და ცინიკური საქციელი, მაგრამ ანუ მერაბიშვილი არის სახალხო სიყვარულის პატიმარი, ანუ ხალხი არის გახარებული მისი პატიმრობით. მეც ახლა რა ხან ვიცი რომ პატიმრობა ამჟამად არა წამება, არ არის თემა, შეურაცხყოფა და შემდეგ. ამიტომ უფრო მშვიდად უყურებ მის პატიმრობას, თუმცა რა თქმა უნდა საპატიმროდ ყველა ცოდვა მათ შორის ვანოც, მაგრამ თვითონ გვეხმარება რომ იოლად აღვიქვათ და გადავიტანოთ ეს უბედურება, როდესაც აკეთებს ასეთ ნაბიჯს ვანო, რომელიც წაიკითხავს 80-ის და მე ყოველთვის ვანოსაც მიხელ სააკაშვილსაც მაგრამ და შევარდნაძესაც ყველას ურჩევდი ხადაგიგოქტი დაწყებას იმიტომ რომ არ შეიძლება პირდაპირ თუ კიდიდეთი დაიწყო განათლება ანტიკური ისტორიის ეს მაგონეს ანალები მოითხოვა ეს მაგონეს ერთ შემთხვევას როცა ერთმა დიდმა მეცნიერმა როდესაც კომპიუტერი შემოვიდა და თვითონ აზე არისო თქვა რომ შემოიტანეთო ჩემს ოთახში და ინსტრუქცია მოაყოლეთო ეგონა რომ მაცივარი იყო და ინსტრუქციით სად რა უნდა ექ ვანოსაც გონია რომ 80 წიგნის საკითხია იოლის საქმეა. ხო, არა. არა, 80 ჯერ უნდა დაიწყო. ჯერ მოითხოვა 80 და მერე ნახეთ ისე იგი. და რა შეიძლება სააკაშვილს თუ დაუშვათ მოხდას ამბავი და დაიჭირეს სააკაშვილს. წაიკითხავს 80-ს ის, ანუ ისიც ძინებში წავა? არა, ბატონი, სააკაშვილი მე იმედი მაქვს რომ სამ პრეზიდენტია მანამდე არც იქნება ამაზე ლაპარაკი და შემდეგ რა იქნება ამას თქვენ ვერ გამჭრეთ. ჰიპოთეტიურად ვილაპარაკ. ჰიპოთეტიურად ყველაფერი შეიძლება მოხდეს. სპეკულაციები გავაკეთე. ბატონი, სააკაშვილი რომ წიგნს წაიკითხავს, ეს სხვა ადამიანი იქნება, რომელსაც მე არ ვიცნობ, ამიტომ მას არ აქვს კონცენტრაციის უნარი. მას არ შეუძლია ერთ ციგზე გაჩერდეს ნახევარ 20 წუთზე მეტი. Ну, там все შემთხვევაში იგი წაიკითხავს ერთ ციგს წელიწადში დაახლოებით ამ იმიტომ ციგმა თუ არ გაგიტაცა. ხო, თაბა ვანოს დავაკვირდეთ, იმიტომ მე მომხრევა რა მომქმედოთ ამ შემთხვევაში ბრაზილიური ციხის წესი, რომელიც რა მეტი წაიკითხავ, უფრო ნაკლებია. მithumetes ვანოს იმდენი უფრო. უფრო ჩაიბარო, წაიკითხა თუ არა. მე მზად ვარ ჩაიბარო. ხო, ჩაიბარებთ არა. თუ ჩაფლის იგი საკმარისად ავტორიტეტულად ამ შემთხვევაში. ანუ თქვენ გამოკითხავთ შინაარს ალბათ. მაგრამ ზითად, ალბათ შინაარსი ჯობენ, რა გაიგო, ეგ ცოტა რთულია, ხო? არა, რა გაიგოს, მაგას კი ასე. თაბულა მოყვეს. ჩემ სტუდენტებსაც აღარ ვეკითხე. და ზოგადად გაათვისნოვიერებს, რატო წააგეს არჩევნები? თუ
ჯერვერ აი პარლამენტში რო უყურებთ ამ ხალხს ფიქრობ რომ თუ ჯერ ვერ ხდებიან ბნელ ხალხს აბრალებენ და ასე შემდეგ მათ ესმით რომ წააგეს არჩევნები თავიდან არ ესმოდათ რომ წააგეს ახლა უკვე იციან რომ წააგეს აშინებთ ახალი არჩევნები არ დანიშნოს ვინმე იმიტომ მაშინ ნაკლები წარმატება ექნებათ მაგრამ მე არ ამგონია რომ ჩვენი ხელისუფლება ხელოვნურ კრიზისებზე წავიდეს იმიტომ რომ ნაციონალების ეშინია ნაციონალებზე უკეთესი ასეთი უკაცრავად ტერმინზე ბულკი ოპოზიციის წარმოდგენაც კი ძნელია ისინი ვითომ ბევრს ხმაურობენ ვითაცა შეიძლება ნერვებიც კი ეშლება შეიძლება მოქალაქეები ღელავენ მაგრამ ისინი ვერ ფლობენ ვერც ერთ ბერკეტს ჩვენც კი ოპოზიციაში რაღაცა ბერკეტებს ფლობდით მაგათაც მორალის ბერკეტები ჩვენ ხელში იყო ყოველთვის იცოდნენ იმათ რომ მართალი არ იყვნენ და ჩვენ ვიყავით მართალი და დღეს ეს შემთხვევა არ არის ნაციონალური მოძრაობა არაფერში არ არის მართალი იმიტომ ისეთ ხნეს და ისეთი ცხოვრებით იცხოვრეს და ისე მოვიდნენ დღემდე რომ და სწორედ ამაშია საქმე და თან არ დგამენ ნაბიჯებს რომელიც დაეხმარებოდა გააფიცნობიერებს რატომ მოხდა ეს აგება ანუ ნაკლებ კომუნიკაციას აბრალებდნენ ნუ გულისიღრმეს ალბათ ივანიშვილის ფული არის დამნაშავე ესე ფიქრობენ გულისიღრმეს და რეალურად რა მოხდა მიხდნენ როდესაც ისინი გაიაზრებენ დამარცხების მიზეს ნაციონალური მოძრაობა გაემიჯნება იმ ადამიანებს და იმ იდეოლოგიას, რომელმაც ეს დამარცხება გამოიწვია. აი, იგივე კითხვა. ჯერჯერობით ეს არ მომხდარა. ვაგზელებ კითხვას. ანუ აი ეს რატიშვილი რო არის, ჯაფარიძე და რატიანი. რატიანი ხო უკაცრავად. ჯაფარიძე, ამათ ადამიანები არ დაუხოციათ და არც ფულის ძარცვაში არ მოუღიათ, ძარცვაში არ მიიღეთ მონაწილეობა. აქვე შემიძლია რატო იყიდებიან? დავამატოი ახალგაზრდები არიან, ქალბატონი ბოკუჩავა, ქალბატონი საჯარია. ძალიან ბევრი ესეთი გვამებს რატო ეკიდებიან? ნაციონალური მოძრაობის დანაშა თან ბმა არ აქვს და ხო და რატო რატო ის არის არც ვაშაძე საბევრია ისეთი რომ ეს საქმე ის არის რომ აქ არის ხალბად გაგებული ერთგულება და ვაშკაცო ესენი ხო ის პარტია იყო რომ ის ვაშკაცო ესენი ხო ის პარტია იყო რომ ის გასავლიდა რომ პატრულში უნდა დაარეკო ყველა შემთხვევაში ხო ხოლო თვითონ ძველ ბიჭურს აწვევიან რომ მიშას ხო არ აწყეინებენ და ასე შემდეგ სანამ ნაციონალური მოძრაობა და მიხეილ სააკაშვილი არის ერთი და იგივე სანამ ნაციონალური მოძრაობა ვერ იტანს ვანოს მაგრამ იყენებს ვანოს სახელს დასავლეთთან აპელირებს კი ვერ იტანს ცხადია აბსოლუტურად აგის ახლა ისეთი ფაქტები ვიცით ცოტა მეუხერხული არა ცხადია არა ფაშვება არ გამომივიდეს ვინმეს იმიტომ ვერ იტანს ეს ის სიტყვა არა უხარია კი ზეიმობდნენ მის დაპატიმრებას ესე იგი და ასე შემდეგ ბევრი ბევრი რამ არის აქ მაგრამ ისინი იყენებენ ამ სახელს რომ იქნებ ამანგვიშველოს და რა სახელს ვის სახელს იყენებენ პრემიერი იყო და დაიჭირეს გენერალური ივანი და ტრაგედია ისაა რომ პრემიერი იყო და როგორ რომ დაიჭირეს გასაჭერი იყო და დაიჭირეს არა და რო თქვან ესენი რომ გამოვიდნენ და თქვან რომ ბოდიში ხალხო ჩვენ არ ვიყავით მართლები რომ ამათთან ერთად ვიყავით ვიზიარებთ ამ პასუხისმგებლობას ვართ პარლამენტში თუ შეგიძლიათ გვაპატიეთ მაგრამ ჩვენ სხვანაირად ეხლა ვერ ვიქნებით და ვიქნებით ოპოზიცია მაგრამ გვაპატიეთ ამას ამზადებენ ისინი ოქტომბრის არჩევნების შემდეგ როგორ ჩანს რაღაც ნაწილი ფიქრობენ ამაზე არასოდეს არ არის გვიან ფიქრობენ ისინი. კი ბატონო. ჩვენ შეიძლება ფიქრობდეთ რომ გვიანა, მე დარწმუნებული ვარ, რა თქმა უნდა, მაინც არაა გვიან. იმიტომ რომ ჩვენი ყველანაირი რელიგიური და ინტელექტუალური და არარელიგიური საერთოდ ყოველთვის უტოვებს ადამიანს შანს, რომ აღიაროს თავისი შეცნო ან მოინანდეს ან. თავარია მიხვდეს. დღეს მიმხვდარი არიან რომ რაღაცა სხვა ფაქტორის გამო წააგეს, არა რუსეთის, არა ივანიშვილის ფულის, არა საკუთარი უნაროსის, არა ხალხის სიგნალზე აპელირება შორს ვერ წაიყვანს ვერცეთ პოლიტიკოსს, იმიტომ ამ ხალხს ვერანი ვერ გამოჩნდა. ხო, მაგრამ ევასება, განსაკუთრებით ლიბერტარიანულთას ევასება. როცა ირჩევდნენ. მაშინ არის. მაშინ ის ხალხი რამ განათა ასე მოულოდნელად. კარგი. თქვა შორის უნდა ვთქვათ ისიც, რომ არის ნაწილი მათ რიგებში, მათ შორის თქვა პოკერეთ, რომელსაც არავინ არასოდეს არ აირჩევდა. მიხეილ სააკაშვილი იყო ლოკომოტივი, რომელიც ხალხისთვის მისაღები აღმოჩნდა. და ამ ტიპის პოლიტიკური ფიგურა მათ აღარ ყავთ. აღარ ყავთ. და მიხეილ სააკაშვილსა და პარტიის მეორე ან მესამე პირ შორის სხვაობა ძალიან დიდი არის პოლიტიკურ გაქანებაში. ბოკერიაზე მინდა კითხოთ, ივანიშვილმა თქვა რომ კითხვები არსებობს და კონკრეტული ფაქტების დაასახლა, ქეში ფული გადიოდა სადღაც უზარმაზარი თანხები, ხო? ბოკერია ცოცხალი თავით უარყოფს ასეთი რამ არ ყოფილა. არა, ნუ ჩანაწერები არსებობს ალბათ დოკუმენტები, ხო? მე ვფიქრობ, რომ ის რომ ის ამბობს რომ ქეში არ არსებობს, ნიშნავს იმას, რომ თუ ქეში არსებობს, საქმე ცუდადაა. იმიტომ მე ყოველთვის ვიცი, როგორც კი სახელმწიფო ფული სადმე ვიღაცამ კეშით გამოიტანა, იქ რა თქმა უნდა საქმე გვაქვს კრიმინალთან, მაგრამ მე
თვითონ ფაქტი, რა თქმა უნდა, მე ვარ პარლამენტის წევრი და მე არანაირად არ მიმიჩნდება ხელი პროკურატურის ამ მასალებზე. მითუმეტეს რომ არ დიდი ხნის განმავლობაში ედო გრიფი საიდუმლოდ და მითუმეტეს რომ შეიძლება დაუსვან კითხვა ბატონ ბოკერიას და მან ისეთი რამ უპასუხოს რომ დაუნძიებლის დონეს გადააჭარბოს, ან სახელმწიფო საიდუმლო იყოს იმ ტიპისა, რომ საქმე წარდეს, ასე ვთქვათ, მიჩუმატებისკენ და სხვა. და ჩვენ ხო არ ვიცით. ჩვენ არ ვიცით, იმიტომ რომ ეს არის ის ნაწილი, რომელიც ჩვენ არ ვიცით, არის ის ნაწილიც ამათ შორის. თუმცა ივანიშმა თქვა, რომ საზოგადოებას უნდა გასცეს პასუხიო. საზოგადოება ამ კითხვას ბოკერიას დაუსვამს და ბოკერიას არაადეკვატური მოქმედება და განსაკუთრებით ამ ბოლო დროს გადასულია ივანიშვილის წინააღმდეგ პიარზე. ძალიან გავს იმას, როგორი იქცეოდა ცოტა ხნის წინ გიგი უგულავა. გიგი უგულავა ძალიან ცუდ ხასიათზეა. არა ადეკვატური იყო გიგი უგულავა მაშინ და ახლა ხასიათი დაკარგა. უგულავა შეეგუა, მე მგონი, სუხარისუშიძის რეჟიმშია, მე მგონი. სამწუხაროდ დიახ. მე ვფიქრობ, რომ თავი არის, რომ ეს ტალღა არ გახდეს ცუნამი, ანუ ამან არ გამოიწვიოს ის, რომ ყველა უნდა დავაპატიმროთ და სხვა, იმიტომ დანშოვში ძალიან ბევრი ვინმეა ჩართული, როგორც ჩანს. და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ აქ ზომიერება გვჭირდება როგორც საზოგადოებას. ანუ სამართლიანობის აღდგენა არ უნდა იქცეს საქართველოს დაქცევის, როგორც ისით, რომ იურისტების ტერმინია ფიატ იუსტიცია პერიატ მუნდუს. როგორც სამართალი იყოს და სამყარო დაიქცეს და ჩვენ საქართველო არ უნდა დავა. როგორც ყოფილი ზეკი, ასე ვთქვათ, რა არჩევა შეიძლება მიცეთ ამ ადამიანებს? ზოგი მოქმედ პატიმარს, ზოგი ემზადება პატიმრობისთვის, აი რა შეიძლება? იმას, ვინც ემზადება პატიმრობისთვის, შემიძლია რჩევა მიცე, რომ პატიმრობა არის ისეთივე ნორმალური მდგომარეობა, როგორც თავისუფლებაში ყოფნა. ანუ ცხოვრება გრძელდება, პრობლემები რჩება, სიხარული არსებობს იქაც, სიყვარული არსებობს იქაც და ზოგიერთ შემთხვევაში სიყვარული და ასეთი ამბები იმატებს კიდევაც და კარგი რამეებიც ახლავს, მოკლედ პატიმრობას შეიძლება კარგი ხალხიც გაიცნოს სხვა. ანუ შეეგუონ იმას, რომ ცხოვრება არ დამთავრდება. საერთო ზონაში გაუშვებენ მარცხენიაზე. სადაც უნდა გაუშვან, მარტო არასოდეს არ იქნება. ერთად იქნება, ესენიებს ყველა ბოლოს ერთად იქნება. ახლა ის არის, ახლა ივანიშვილი და ეს ბაჭანა როგორ გაუგებენ ერთმანეთს, მაგრამ იქნება გიგი. ვინ ივანიშვილი? მერაბიშვილი. ივანიშვილი კარგად იყოს, ისე იგი. მაგაზე მიგიჩით ეს მარჩიორის მაგრამ მერაბიშვილის სამბავი არის. მერაბიშვილი. რაღაც არის ფროიდისეული მაგაში. დაბოსტენეს. ივანე მერაბიშვილი. აი იოანე. ივანობარი. გაუგებენ ერთმანეთს, ჩემი აზრით და რაღაცნაირად და ვინც ზის იმას მინდა რჩევა მივცე. სწორად გაანაწილოს დრო. პირველი, ნუ გადაერთვებიან მთლიანად განათლებაზე. ხო, ანუ ისინი აი ეგრევე ვარჯიშ რო იწყებ, ხო არ ვარგა, რა. ვინც ფიქრობს, რომ აი ახლა კარგი დროა და მთელი ცხოვრება წიგნი არ დაგიჭირდა, ახლა 80-ით დაიწყე, ეს შეცდომა. კარგი იქნება. ჩიპოლინოთი უნდა. კარგი იქნება, რაც იცის, ის გადმოწეს ჯერ. ანუ წერა უნდა დაიწყოს. კონკრეტულ ფაქტებს. არა, აუცილებელი. არა, აუცილებელი წერა დაიწყოს, ვინდა ავალა და რაღაცა, ანუ არა, აუცილებელი ამღერდეს, ასე ვთქვათ, ჟარგონზე რომ ვთქვათ, მაგრამ შეიძლება მაგალითად დაიწყოს გახსენება, ჩემი პირველი სიყვარული, ჩემი პირველი სიხარული უდეში, ახალციხეში, ჩემი ნაბიჯები თბილისში, ჩემი და პიტერ შოუს მეგობრობა და ჩემს მიერ ნაშოვნი პირველი უკანონო ფული. როგორ ვიყიდე თავისუფლების ინსტიტუტი ჩემი ფული? როგორ გავხდი უკანასკნელი კაცი თავისუფლების ინსტიტუტში, ქვეყანაში მეორე კაცი? როგორ დავაჩმორე გიგა ბოკერია, რომელმაც აღიარა, რომ იგი ჩემი კაცია? ეს ყველაფერი დასაწერია, კაცო, იმიტომ რომ მე ამას პიტისია მომელი წავიკითხე. და თქვენი აზრით ეს ვანომ შეგნებულად გააკეთა თუ აი რაღაცა გლეხური ვირეშმაკობის? არა, მას ყოველთვის ჰქონდა მისწრაფება, გარკვეული გაგებით ის იყო მარგინალი, მას დასინოდნენ. ეხლა თავისუფლების ინსტიტუტში ისეთ სახელს ეძახდნენ, სკუნს ეძახდნენ. ხო, გასაგებია. და იმის გამო, რომ ისე იგი რაღაცა მიუთითებდნენ ჰიგიენაზე და სხვა, რაც არასოდეს არ იყო ალბათ სწორი, მაგრამ ნუ ეხლა ეს დაუნდობელი ხალხი იყო ლევან ამიშვილი, გიგა ბოკერია, ესენი და დივი თარგამაძე, ცინის გიგანტები. გიგანტები იყვნენ ცინისლის. და ვანო დაიმახსოვრა, რომ ისინი მას სათანადოდ არ ექცეოდნენ. ამიტომ ისე კი არ იძია შური, მე და თქვენ რო ვიძიებთ ბატონ შალვა, რომ აი მე თქვენ გაჩვენებთ. არა, უბრალოდ ფული იშოვა და იყიდა ესენი. ანუ გახადა თავისთან, მანამდე ჟვანია უხდიდა თავისუფლების ინსტიტუტს ფულს. მიხეილ მაჭავარიანის ხელით გადაეცემოდა ეს თანხა და ეს თავისუფლების ინსტიტუტი შემდეგში ბიუჯეტის ფულს ჭამდა, დედაენაცვლად ჩვენ უნდა ძნობდნენ თავს.
მაჭორიან გადასცემდა თარგმანძეს, თარგმანძეს მოკონდა და ჯუანული სახეებით ესენი აუბრდა უფრო გადაეცი მაგას და რაღაცა პიარსლებს განახობდა. მერე როცა ჟვანიას აღარ ჰქონდა და აღარც ჰქონდა ინტერესი. დიახ. მერე ვანო მერაბიშვილმა შექმნა მიწის პრობლემთა თუ მე სერიოზული გიგი. ხო. შემთხვევით ხელში ჩაუვარდა მიწის კადასტრი და ასევე კაცი ფანტასტიკური კაცი პიტერ შუ რაენაზე მეტყველებდა ერთმანეთში არ ვიცი მაგრამ ძალიან სწრაფად გაერკვნენ და ფული იშოვა დიდი ფული იშოვა ხო მე მახსოვს რომ ჩემთან მოვიდა მანქანა მაჩვენა ვიდეო მე მეუღლე გაჩვენა რომ აი ესეთი ხალი მომწובה მეო წარმოგიდგენეთო გაკვირვებულიც კი იყო და გარკვეული გაგებით აღზევდა და ჩაიგდო ხელში თავისივე მეგობრები და მიხეილ სააკაშვილთან მივიდა და უნდა ვთქვა რომ 2002-2003 წლებში მიხეილ სააკაშვილს არც ერთი სერიოზული მოლაპარაკება არ უწარმოებია პოლიტიკურ ოპონენტებთან ან მეგობრებთან ვანოს გარეშე ეს უკვე ბოლო შეხვედრა მაგალითად მე მქონდა იღილებოდა საკითხი ჟვანიასთან ერთად უნდა გასულიყო არჩევნებში თუ ჩვენთან რესპუბლიკელებთან და კონსერვატორებთან ერთად და მე ვეუბნებოდი რომ მხოლოდ ჩვენთან ერთად там шехведрас эстребода вано мерабишвилиц да ისე კი არ ესწრებოდა სიტყვებს ამბობდა სამი კი არ ეჭირა არმეთ სერიოზულად განიხილებოდა განიხილებოდა გივი თარგამაძეზე მინდა ხა ახსენე მინდა გითხოთ აი გივი თარგამაძე გამოძრა ხო მშრალად მაინც ამ სიტუაციებიდან უბრალოდ მე ნახე დიცში გივი თარგამაძე გლეხი როგორ უწევდა და აქამდე ხო კრუტოი იყო ეგ ანუ ესეთი ჟოსტკი და ჯეგევარა და რაღაც. ეხლა რაღაც შეშნებული იყო და ხმავერა მოიღო და ისევ გიგიტელს მოუხდა. მართალი გითხრათ, მე მაგათ ადგილას დიჩი არ წავიდოდი. იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ 2008-ში და შეიძლებათ ჯერ კიდევ ვერ გაიგეს და ამდენ წელი უნდა გავიდეს რაღაცა რაოდენობის. არა, ეგ შეუტიეს გლეხებმა სერიოზულად. ძალიან კარგად შეუტიეს და იმიტომ რომ შესატევი იყო და ვისი პასუხისგებლობა იციან შეიძლება, მაგრამ ხო გეუბნებით. ეგ არ არის ინტელექტის პრობლემა. ეგ არის აკვიატების პრობლემა. მათ აიკვიატეს, რომ ისინი კარგები არიან. გივი თარგამაძეს გულწრფელად გონია, რომ იგი მსოფლიოს გადაარჩენს. და რუსეთს დაანგრევს. ყოველ შემთხვევაში, როცა ფხიზლათა, მაშინ ამდილათ ასე. რუსეთს დაანგრევს? ხო, რაღაცნაირად მას გონია, რომ ეს მისი მისი სიაბანდი მოძრაობები და რაღაც სისულელე. მას გონია დაანგრევს რუსეთს? გივი თარგამაძეს მე ერთხელ უსმინე, როგორ ანგრევდა იგი ასმანაბაში წეს და მაშინ მივხვდი, რომ რუსეთს კი არა, თემს უფლიო დაანგრევს მისი აზრით. ხო. ანუ ეს გონია, მარტო ხმარს აბსოლუტურად არ. გიგი წერეთელს არა. არა, გიგი ჩვენიანია. გიგი წერეთელი არის, მე ვიტყოდი ასე, გონიერი ადამიანი. კი, კი, უდაოდ. მე შეიძლება თქვა სხვა ტერმინის რელატივისტი არის ასე თქვა რელატივისტია ხო ითვალისწინებს მომხრე რელატიური ფილოსოფიის მომხრე რაც ნიშნავს რომ მომავალში როდესაც იქნება განდგომა ვიღაცასთან გიგი განდგომა დიდი განდგომის სათავეში იქნება იქნება სათავეში არა გვერდით აა ათავე არევასება განს განდგარი განდგომილი იქნება მოკლედ დავესესხები კარგ დიდ ქართულ მწერალს შუამდგომი განდგომილი იქნება თუ როგორ, მაგრამ იქ იქნება. არ დარჩება ერთგულთა კოჰორტაში, ვინც იტყვის, რომ ჩვენ პოლიტიკურ საფლავში ბოლომდე ჩავყვებით მიხეილ სააკაშვილს, მე ვწუხარ ძალიან, რომ ერთი-ორი ახალგაზრდა მიყვება. ჩიორა მაგალითად. ხო, მაგრამ ნუ ეს უკვე მე დარწმუნებული ვარ, რომ იგი გულწრფელია და ამიტომ მე გარკვეული გაგებით პატვის ჩემ, მაგრამ ამავე დროს ვთქვა, ბოლო შეკითხვა, როცა ეს დამთავრდება ეს ახერმოძი ნაცმოძი დამთავრდება ოქტომბერში ეგზისტენციური პრობლემები თავად კოალიციას ხوار დაუდგება წინ მე არ იგეც საფრთხე რომ პრობლემა ახერმოძი ისე არ დამთავრდება როგორც თქვენ გგონიათ ამ ის არ გაქრება უბრალოდ ის ნაწილება დაიშლება მაგრამ ეს ნაწილები არა აუცილებელი რომ კოალიციასთან თანამშრომლობაში შევიდეს და იგი საკმარისი რაოდენობა იქნება იმისთვის რომ უმცირესობა შეკრან ანუ მაგდენს მაგ კულტურას მაინც ნახავენ რომ ახლა ხო ფრაქციები არიან სამი. მერე იქნება სამი პარტია ვთქვათ. ხო. რომელსაც ექნება სამი ფრაქცია, მაგრამ უმცირესობას მაინც ექნება, იმიტომ რომ პარლამენტში უმცირესობის ლიდერი ისეთი თანამდებობა, რომ არც ერთი ოპოზიცია ხელიდან არ გაუშვებს. რაღაც როგორ მოილაპარაკებენ ერთ თანამდებობას, ეგ არის პრობლემა რა. მე ბაქრაძე ყველაზე რეალური არ ვიცი. ხმერთები არა ვარ, აბა როგორ ვიცი ნასწავლეთ ყველოთ.
მე მითუმეტეს ცირითა კასანდრას როლი მქონდა რაღაცები ვიცოდი წინასწარმეტყველებდა არ მიჯერებდა არა ბატონო ჟვანიას გუნდი როგორ გზნობს თავს აი პარლამენტში გოგორიშვილი მიშა მაჭავარიანი რას ფიქრობენ ეგენი არიყვნენ უჭკო ხალხი და არ ფანატიკოსები არიყვნენ რა ვინაიდან ესე გამოცდილი ადამიანები არიან ის მათ განსაკუთრებით აღიზიანებთ ქართული ოცნება განსაკუთრებით ხო ამიტომ ისინი განსაკუთრებით ციკლაურზე მეტად თავში იკлауდი ეს ფენომენია ძალკე სამაპარაკო აშკარად მაგრამ ალბათო ხათუნა და სხვები გიგის გარდა გიგის გარდა გიგი გასაგებია რელატიური განსაკუთრებით ვერ მალავენ თავის დამოკიდებულებას როგორც ასე ვთქვათ მაღალი წლის ადამიანები პლებსის წინაშე ისე არიან დამოკიდებულება ისეთ არისტოკრატიულად არისტოკრატები არიან ისინი ქართული პოლიტიკის ასე დამოკიდებულება აქვთ ახლა ჩვენებს როგორი დამოკიდებულებათ იცით ჩვენი რა მაგრამ მათ აქვთ ერთი სერიოზული პრობლემა რომელიც საბოლოოდ უნდა გაირკვეს როცა გაირკვევა ჟვანიას სიკტილის გარემოებები იმიტომ ისინი მორალურად არიან მიბმული იმ თემას განსაკუთრებით წავედ განიცდიან ამ თემას გასაგებია იმიტომ რომ ისე იყო თუ ასე იყო თავისთავად ის რომ მიხეილ სააკაშვილმა ჟვანიას პარტიის გაუქმება მორთოვა და ფაქტობრივად დაიმონა კი თავისთავად ის ამ ადამიანებს რა თქმა უნდა ვერასოდეს ვერ გახდიდა მიშას აბსოლუტურად ერთგულ ადამიანებად და განსაკუთრებული სიყვარული არ უნდა ჰქონოდათ მაგრამ ხედავთ გარკვეული გაგებით სანამ ის გარემოებები არ გაირკვევა ესენი მიშას არტოვებენ თუმცა კი მოსალოდნელია ეს გუნდი მაინც უნდა მოწყდეს და რაღაცნაირად აღდგეს ის პარტია თუ რაღაც არ ვიცი მართალი გითხრათ არ როგორ ნახდეს არ ვიცი ცდელობა შეიძლება იყოს მათ აქვს ჯერჯერობით გარანტირებული ადგილები პარლამენტში რა აჯენდა არ აქვს ეხლა რუსები ხართ რუსეთუმები ხართ არ მუშაობს ეგ აჯენდა პარტია შექმნის როდესაც მოიფიქრებენ რომ აღარ მუშაობს ის რასაც აქამდე აკეთებდნენ ე შეიქმნება ხომ არ ხომ იქნება რომ არჩევნებში არ იმუშავა და რა სხვა სხვას უნდა მიაწვა მათი ამოცანა არ არის მომავალი არჩევნები მე მივხვდი აა მათი არჩევნები მათი გამოცანა რამენერად მიაღწიონ მომავალ არჩევნებამდე პარლამენტის არდაშება პარლამენტის რიგებში მიაღწიონ იმას და მერე ესე იგი რაღაცა იქნება ხო დაახლოებით ასე მათ ახლა რა აქვს სათქმელი სათქმელია თუ პირველ დღეებში გვეუბნებოდნენ რომ სადაა დანაპირები და რაღაცა მე დაიღალენ ხო თვითონ, იმიტომ რომ დაიღალნენ, რაღაცა დანაპირებმა შესრულება დაიწყო რაღაცა მისცა. რაღაცა ცოტა შეფერხდა, მაგრამ მაგრამ ეს საუბარი მოკლა. რატომ? იმიტომ რომ მათ მიერ მოთხოვნილი არ მიიღო ხალხმა. როგორც კი ისინი იწყებენ ლაპარაკს, ხალხი მიდის და ახსენებს იმ ცხაწლიან კოშმარს. არა, როგორც კი ისინი ამომი დანაპირებისა და ხალხი ამბობს დანაპირები არ გვინდაო. ჩვენ ესენი გააჩუმეთო. იმიტომ რომ ხალხის თავარი ინტერესი რა არის? ჩვენ კარგად დავინახეთ ვანო მერაბიშვილის დაპატიმრების მომენტი. ხო და სწორედ აქ გითხარით რომ ეს ყველაფერი რომ მორჩება, მე შეიძლება პრობლემები გამძაფდეს თქო. მართლა როდესაც ეს ყველაფერი მორჩება, მოვა ადგილობრივი არჩევნები. გასაგებია იქ რომელზეც ჩვენ გავალთ ერთად კოალიცია. აი ადგილობრივი არჩევნების შემდეგ თუ ყველგან საქართველოში ნაცმოძრაობა დამარცხდა და განადგურდა და მოისპო და პარლამენტშიც ესე იგი სულის ხაფვა დაიწყეს და შემდეგ შეიძლება რამე იყოს, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ პარლამენტს ეყოფა, ასე ვთქვათ, ნებისყოფა და იმდენი საქმე არის პარლამენტში, რომ რამენერად ამ შიდა კინკლოვის გარეშეც გავალთ ფონს ამ წლების და აი ესეც შეკითხვა 9 წლიანი პერიოდი იურიდიულად გასაგებია რომ უნდა შეფასდეს და შეფასდება ალბათ, მაგრამ აი ფილოსოფიურ პუბლიცისტური კუთხით არ უნდა შეფასდეს რა პერიოდი იყო ეს ქვეყანაში თუ ადრეა ფილოსოფოსების და პუბლიცისტების გასაკეთებელია ჯერჯერობით ჩვენი ფილოსოფოსები დაკავებული არიან ახალი ხელისუფლების კრიტიკის სწავლით. რა ზოგი ხელისუფლებაში სწავლობენ კრიტიკას, ჩვენს კრიტიკას სწავლობს მაგალითად გია ნოდია. კარგია ეგ. კარგია, იმიტომ რომ ახლა კვალიფიციური კრიტიკოსი ჯობია, არა კვალიფიციურს ნათელია. ჯერჯერობით გარდა იმისა, რომ რუსეთის ხალხი ვართ, ვერ მოიფიქრა და ჩვენ მოუწოდებთ რა მაინც. ზედანია? უფრო პერსპექტიული ამ თვალსაზრისით, პერსპექტივა ჩვენ არ ვიცით ეს ხალხი როგორი არის უფულოდ.
ჩვენ არ ვიცით რამდენად მათ და ყველა ტიპის დამოუკიდებელ აზროვნებასაც ჭირდება ხო რაღაც მაგალითი სახსარი როგორც ამბობდა რადიო ასფუთ არ ვიცით როგორ იქნება მე ზედანეს ან სიმპათიით უყურებ მიუხედავად იმისა ახლა ხო ეგენი როგორ გაიაზრებენ ნაწილი იყვნენ სისტემის და როგორ უნდა გადაგაიარო შეიძლება პრინციპში რაღაც მათ ინტელექტუალებს ყოველთვის შეუძლია თავისი გამოსვლა ხო რა თქმა უნდა მათ არ აქვს კავშირი დანაშაულთან კი კი რაც შეეხება გიანოდიას მინისტრობას ხო იცით რომ ესე ministri ro quella muadgile korumpirebuli iko gias garda titon raskonda tamsarigen amito ik aranaeri aseti ejvi ar arsebos mastan dakavshirebuli ro arsebobdes itsodet moqlet es sashuli sakmia ro itgen chemi azvit intelektuali kritikosebi chven gagvichndeba sogierti khals da soubrav istavian chven ki ara is khatseli ro gaanalizo rats iko im 9 tslis gaanalizebas is adamianebi vints am 9 tslit akhtvanebuli iqnen ver shedzi kho da amas vambotros sakmero mainte არა, სახელმწიფომ უნდა შეაფასოს. მე პირდაპირ გეტყვით, ამ 9 წელიწადში პლუსიც იყო და მინუსიც. არასოდეს არ ხდება ისე, რომ არის მინუსი. შევარდნაძის მართლობის დროსაც იყო პლუსები, მინუსები, ხან ერთი ჭარბობდა, ხან მეორე. აქ ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ დასაწყისში 2006 წლამდე, 2007 წლამდე მიუხედავად ბევრი შეცდომისა პლუსები ჭარბობდა, ამ პლუსებს შემიძლია ვთქვა ძალიან სწორი გადაწყვეტა აჭარის საკითხისა უსისხლოდ პატრული სერიოზული გარდაქმნები პოლიციაში განსაკუთრებით პატრულში და შემდეგ მერე დაიწყო შეფერხება და გაფუჭება და რომელს გაასწრო ტემპი და სხვა ნახოთ მადლობა დიდი მადლობა ლეონ ლაშა ბაქრაძე იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი მას შემდეგ რაც ნახავთ რეკლამას ლაშა ბაქრაძე მოვიდა ჩვენთან სტუმრად, მოგესალმები ლაშა. შენმა გამონათქვამებმა 17 მაისის ამბებზე საზოგადოების გარკვეული ნაწილი რამოდენიმე ადამიანი შეიძლება ათეულიც, შეიძლება უფრო მეტიც აღაშფოთა. კი, მეტიც. განსაკუთრებით ასავალ-დასავალის გავსი. ინტერნეტში გამოაქვეყნეს, მე მგონი არ ვიცი, ასავალ-დასავალში იყოს. სრულიად ასავალში საერთოდ. სრულიად რაღაც მიუღებელი ჩემთვის. რაღაც სტატია თუ რაღაც ნარკვევი პამფლეტი არა პასკვილი სადაც мама შენც არის мама ჩემიც ნაგინებია და ყოველთვის ვამბობდი ხოლმე რომ мама ჩემი განსაკუთრებულად ზულთ აი ამ ჯიშის ტიპებს კი ბატონო მოდით ამაზე ძალიან უშევჩერდებით იმიტომ რომ ეს ელოდი კიდეც ალბათ ხო რასაკურველია რასაკურველია ხა იმ ხალხისაგან რომელიც 17 მაისს ქუჩაში გამოვიდა ასაკურველი ყველაფერს მოელის ადამიანი იმასაც კი რომ სადღაც დაგხვდებიან და ქუჩაში თავში ქვაშა გარდა. აი ერთი რამე მიგაკითხრა. ერთი არის ნეგატიური დამოკიდებულება ძალადობისადმი. კი. მეორე არის, როდესაც შენ იმ ხალხს, რომელიც გამოვიდა 17-ში, მოიხსენიებ ჭალებში იმ ხალხად და რაღაცნაირად ქედმაღლურად უყურებ, უწოდებ რა გაუნათლებელს, ვნებებით შეპყრობილს, ბრბოს და შენ. მეს არ მომწონს. გაუნათლებელი და ვნებებით შეპყრობილი არ მithქვას ჩემი სიტყვა არა. არა, შენზე არ გელაპარაკები. მაგრამ ეხა გეტყვი დაქვია. ეხა მე ვთქვი სიტყვა მაგალითად ბრბო. კი ბატონო. სხვა სიტყვა შეგვეძლო გეთქვა როგორ ხროვა. აბროთ არასეულს. ეხა ესე რომ თქვა, რომ ეს ის ხალხი იყო და გადაც აზრგამ, ეს არ არის აზრის გამოთქვა. არ ვიცი, იყავი თუ არა შენ 17 მაისს და შეხედე თუ არა, მარტო ვიდეოთი არ მინახავს, მე ვნახე ცოცხლად ეს. საქართველოს სამსახურთა ქმედ ჩემ სახთან ხდებოდა პარკში, ალექსანდრესი, რუსთაველზე წავედი. საქართველოს ხო ბევრი ამ გვინახავს. აი სამოქალაქო ომები გვინახავს, ომები გვინა. მე მსგავსი რა, მართლა არ წარმომედგინა ამ ქვეყანაში. ეს იყო ხროვა მართლაც ადამიანების და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ვისაც უნდა ეწყინოს და ვისაც უნდა მოეწყინება, ეს იყო ხროვა ადამიანებს გამოსული, რომლებიც ითხოვდნენ სისხლს. სხვა სიტყვა ამის ახსანიშნავს, აი ბრბო დარბის ქუჩაში არ არის. მაგრამ შეხო კარგად გესმის, რომ პრობლემა იოლდება მაშინ თუ მათ ხროვას დაუძახებ და არ დავიწყებთ მოვლენის არში წდომას. თავისთავად მე მიმაჩნია, რომ ყველა ადამიანი ჩანასახში, აი მათ ადამიანს არის კეთილშობილური. ყველა მე ესეთი შეიძლება გულუკვილო ვარ, მაგრამ მე ასე მგონია. გარემო პირობებმა, ფობიებს აჩენს, უფულობა, უპერსპექტიობა, შიშები და ასე შემდეგ, აჩენს აი ამას. მე ასე მიუდგებია. შიშების მე კულტივირება ხდება მუდმივად. აქ არის მართლა ძალიან საინტერესო რამე, ჩვენთან საქართველოსში კარგი ფსიქოლოგები რო არსებობდნენ, იქნებოდა ძალიან საინტერესო რომ გამოეკვლოთ ეს ფსიქოლოგიური მოვლენაც არის საქართველოსში, ხო ხედავთ რომ
საზოგადოება არის არანორმალურად დაბოღმილი, მე ვიტყოდი. აგრესიული ეს ჩნდება ძალიან ხშირად საქართველოში და აი საიდან მოდის ეს დაბოღმა? რასაკურველია, მართლაც ამბობ, უმუშევრობა, უპერსპექტივობა, უამრავი სხვადასხვა თემა და წლების განმავლობაში ეს გროვდება. თავისთავად ხადია და ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ ერთია ვთქვათ, აი პოლიციამ ვთქვათ შეუშალოს ხელესმა. ესეთი ადამიანები არსებობენ. Da, ჩვენ რაღაცნაირად ეს პრობლემა უნდა გადავჭრათ და ეს პრობლემა მე ვფიქრობ, რომ არა მხოლოდ ახლა ბევრი ლაპარაკობს იმაზე, განათლება, უფრო მეტი განათლება, გრძელვადიანი პერსპექტივა არის, განათლება არის, წლები ჭირდება, ხო? ათწლეულები ჭირდება და ძალიან სერიოზული პრობლემა საერთოდ საქართველოს საგანმანათლებლო სისტემაში. ახლა მე ვასწავლი კიდეც უმაღლეს სასწავლებლებში და ხედავთ აი სკოლიდან როგორი განათლებით მოდის. უბრალო განათლებაზე ლაპარაკობ მართლაც, აი ელემენტარულ განათლებაზე, როგორი განათლებით მოდიან ადამიანები. კარგი, ეს მართლა სერიოზული პრობლემაა. უმუშევრობა რო პრობლემაა, ამაზე მუდმივად ლაპარაკობ და თავისთავად ხადია. მაგრამ მიუხედავად ამისა, აი ეს აგრესია, რომელიც საზოგადოებაში დაგროვდა 10 წლეულების განმავლობაში და ასე არის ძალიან სერიოზული პრობლემა, რომელსაც სერიოზული ფსიქოლოგების და სპეციალისტების ჩაფიქრება ჭირდება. ასე შეკითხვა რო დაგისვა და ასე რომ მოგიტრიალო საკითხი, ყურე. ავტორიტეტები საზოგადოებაში. ხო. ჩვენ თქვით რომ და შენ განსაკუთრებით თქვიეს, ნაწილობრივ ვიზიარებ რომ ზოგიერთი სასულიერო პირი, რომელიც არ იმსახურებს იმას, რომ იყოს ავტორიტეტი, არის ავტორიტეტი. კი ბატონო, ის გამო რომ სხვა ავტორიტეტები არ არსებობენ. აი ამაშია საქმე. შევძელით კი ჩვენ, ვისაც ამის ამ პრეტენზია, ან ფარული სურვილი, ან ღია დეკლარირებული სურვილი გვაქვს, გავختارიყავით ვიღაცეებისთვის ავტორიტეტი. აი უყურე, მეც როცა დამიჭირეს და გამოვედი, ხო? რახან შეწყალება არ დავწერე, ვიყავი გარკვეულწილად ავტორიტეტი ვიღაცეებისთვის ალბათ, მაგრამ მე ავირჩიე გარკვეულწილად კონფრომიზის გზა და წავედი იმედში და იქ თქვი რომ მე არ მინდა მიშასთან ბრძოლა, ჩემთვის რაღაცა 1-2 კაბიკი მინდა და მინდა რომ და მე შევატყე რომ იმედი გაუცრუე ძალიან დროს. შენთან დაკავშირებიდაც იყო იმედები რომ კრიტიკულ სიტუაციებში რაღაცებს უფრო ხმამაღლა იტყოდი მიშას რეჟიმის საწინააღმდეგ და არ თქვი. არ ვიცი ეს რატო ხდება. ვამბობდი ხო, მაგრამ შეიძლება ეს ხმამაღლა ხო. ჩვენ ანუ იტო ძალიან ბევრი ადამიანი რომ ამას ჩვენ ხომ არ შეგნებულად შიშის კონფორმიზმის და წნარად ვიქნების გამო ხომ არ თქვით ბძოლის ველს ასპარეს და მე როცა რაღაცა ცუდი ხდება გამოდივარ და ვიტყვით რომ აი ხალხი ასეთია ისეთია შიშები აქვს ჩვენი ბრალიც ხომ არ არის იმ ადამიანებს რომელსაც უფრო მეტობა თუ ასე შემდეგ ყველას აქვს ჩვენი წილი მეტი ხო არ არის მეტი ჩვენ შეიძლება მეტი არ ვიცი მაგრამ ყველას აქვს ჩვენი წილი დასაგურველია დანაშაულისა და ესეც უნდა ვაღიაროთ მაგრამ ამის აღიარება არ იძლევა მხოლოდ ამ მხოლოდ რაღაცა გადარჩენის საშუალებას. მართლა უნდა დავინახოთ რა პრობლემებია ქვეყანაში. და რა პრობლემებია აი საზოგადოების იმ ნაწილს, რომელიც ასე აგრესიულად გამოხატავს თავის ასრს. რთული საკითხია ძალიან და ძალიან გამიჭირდება მართლა ამასთან დაკავშირებით პასუხი. აი ხა მაგალითისათვის, რასაც შენ მეკითხები, იმას დაუბრუნდები. ძალიან ხშირად აი ახლა ამ ბოლო დღეებში სწორედ ეს იყო რომ სადიყავი თქვენ, ოდესაც ვთქვათ 26 მაისთან დაკავშირებით, 7 ნოემბერთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. უნდა გითხრათ რომ 7 ნოემბერთან დაკავშირებით, მაგალითად მე დიდი ხნის განმავლობაში ეს სულად არ იყო მიღებული, დავდიოდი ესეთი ის იყო რომ ჩვენ გვახსოვს 7 ნოემბერი და ასე შემდეგ, ხო? ასე მთლად არ არის ახლა რომ ვიღაცა რომ წამძახოს, მაგრამ კარგი, შესაძლებელი ვიღაცას არ მოსწონს, რომ ძალიან ხმამაღლა მაშინ არ დამეყვირია სხვადასხვა მედია საშუალებებში. პერიოდი, ხო, არც იყოს სხვადასხვა მედია, სადაც მეკითხებოდნენ, ყოველთვის გულახდეთ მომდი ჩემ ასრს. მაგრამ ეხა იგივე საზოგადოებას მინდა ვკითხო, რომელიც ამ კითხვებს სვავს მუდმივად. აი მაგალითად, უბრალოდ ამასთან დაკავშირებით, ერთ საკითხთან დაკავშირებით და დაიწყეთ ლაპარაკი, რატომ იმაზეც არ ლაპარაკობ ეს მუდმივი კითხვა საქართველოში? კი ბატონო. თითქოს ერთი ადამიანი შეიძლება ყველაფერს გასწოს. თან ადამიანი, რომელიც ჩვეულებრივი მართლა მოქალაქეა და არც პრემიერ-მინისტრია და არც პრეზიდენტი და არც სხვა რაიმე თანამდებობა მას უკვე. არა, ლაშა შენ ჩვეულებრივი მოქალაქე. ხო, შევთანხმდით მაგაზე. ეხა ერთ რამეს გეტყვი. აი ასეთ ადამიანს მაგალითად ინბოქსშიც მომწერა რამოდენიმე. მეკითხები და თქვენ რო გამოდიოდით მაგალითად თქვენ თუ თვლით რომ 26 მაისს და 7 ნოემბერს სწორად გამოდიოდეთ ხმამახმა იმაღლეთ და შეიძლება ქუჩაშიაც კი იდექით. კი ბატონო. მაშინ რატომ არ იმაღლებთ იმ ძალადობის წინაამდე ხმას რომელიც მოხდა ნამდვილად 17 მაისს? ანუ მარტო მიშა სააკაშვილი ძალადობა გაწუხებთ თქვენ? შერჩევითი. ა შერჩევითია თქვენი რა ქვია პროტესტი ძალადობის წინაამდე? აი ამაზეც მიპასუხონ მაშინება თუ ვინც მე მადანაშაულებენ იმაში რომ თურმე ხმა არ იმაღლებია საკმაოდ თავის დროს. რატომ არის რა ქვია რომ ადამიანები რომლებიც თითქოს და ძალადობის წინაამდე გამოდიოდნენ ეხლა ჩუმად არიან?
Sadaris ეს ხალხი. Თუმცა მე კიდე ერთხელ მიგიგიტებ რომ შენ ისეთი ოჯახი ხალხიდან ხარ, мама ისეთი კაცი იყო შენი და შენ თვითონაც იმდენი რამე გაქვს ნათქვამი და დაწერილი რომ შენ მეტი მოგეთხოვო ამაში ეს. ანუ შენ მესმის შენი გულწკივილი, მაგრამ არაპროდუქტიულია როცა ვიღაც სხვა ადამიანს ამას ეუბნები. არა, არაპროდუქტიულია, ოდესაც ეს არაპროდუქტიულობა. მუდმივად ახლა მაგალითად ელემენტარულ რაღაცას გეუბნები. აი დავწერე ამას წინათ რა ქვია Facebook-ზე, ჩემი სახლიდან არც თუ ისე შორს არის პატარა პარკი, რომელიც ჩაკეტილია რომ გაიხსნას ხო? ხო? ფოთაშოს მედი არანაირად არ რეაგირებს და საერთოდ არ აინტერესებს. ხო, ეს პარკი რა ქვია, რომელიც უბრალოდ აი მაგას. ლესელიძეზე არ არის რა ქვია, ერეკლეს მოედანს. ხო, ხო. აი ეს პარკი. რატომ არ გაიხსნა? ეხა ამაზეც კი ადამიანი მწერს ვიღაცა. ხო. რა აი ტრავერტინები რო დაანგრია, რა ქვია, ყაზბეგთან იმაზე რატო ხმა არა? იმაზეც ამოიღეს ფოთაშორის ხმა, მაგრამ ეხა ლოგიკურია ესეთი ხმა? არა, ლოგიკური. აი გეკითხები ამაში რამე ლოგიკას ხედა? არა, ამაში და მუდმივად არის რა ქვია. ამაზე რო ლაპარაკობ, იმაზე რატო ლაპარაკობ? რაღაცაზე რო იტყვი, რატომ არ დგეხარ მაგალითად 200 მეტრით რო გადმოიტანეს, რა ქვია, საზღვარი? მე არა ვარ, რა ქვია, სამწუხაროდ. მე ვიტყოდი, არც რა ქვია, სამხედრო მინისტრი, არც პოლიციის შეფი, რომ რამე გავაკეთო ამის წინააღმდეგ, რომ 200 მეტრით გადმოიტანე. ძალიან განვიცდი ახლა, ხო იცით თქვენს კარგად, რომ საოცრება ხდება, რაც ხდება ახლა. მე ახლა კიდევ ერთი რამე მაქვს, მე ვფიქრობ, რომ აი ეს 17 მაისის გამოსვლა იყო პირველ რიგში დარტყმა ბიძინა ივანიშვილის ავტორიტეტის წინააღმდეგ. და მე არ მიყვარ შეთქმულების თეორიები მოგახსენებათ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს არის ერთხრივ, შეგვიძლია თქვა, რომ ეკლესიამ ძალა აჩვენა და თქვა ძალის ჩვენებაც იყო, რომ ჩვენ ვარ ყველაზე გავლენიანი ინსტიტუცია საქართველოში. მაგრამ აი ამას შემდეგ მოდის, ახან ჩამოვარდა სიტყვა აი ამ საზღვრის გადმოწევასთან, თუ საზღვარს ვერ უწოდებთ, აი ამ სადემარკაციო ხაზის გადმოწევასთან, რუსეთის საოკუპაციო ზოლის გამაგრებასთან დაკავშირებით, რომ ეს ყველაფერი არის საბოლოო ჯამში ასხავს რუსეთის წისქვილზე წყალს, ხო? მე ვფიქრობ, რომ მიმდინარეობს მიზანმიმართული მუშაობა ბიძინა ივანიშვილის დისკრედიტაციისათვის, რადგანაც ეს მის წინააღმდეგ არის დარტყმები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ქართული სახელმწიფოებრივი თვალსაზრისით პრობლემა, თუ რატომ მიმდინარეობს ეს და რატომ იღებს მაგალითად აი ამაში თქვათ ეკლესიის ზოგიერთი მესვეურის მონაწილეობას. მესმის, დიდ მადლობა რომ მოხვედი და საინტერესო საუბარი და გულახდილი რაც თავარი და არის ეს კარგია. დიდ მადლობა. ჩვენი ნაცემის მეორე სტუმარი იყო ლაშა ბაგრაძე. მე ვიცი რომ საოცარი ფრინველები გველოდება შემდეგ ნაწილში. ნახე ხო? და მანამდე კიდე ნინოს მიმართა ვარდო საინძეს რომ მოგახსენოს ახალი ამები, ოღონდ ჯერ რეკლამა, მე მგონი რეკლამა. მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური პირდაპირ ეთერში ბრუნდება ახალ ამბებს ნინო ვარდოსანიძე გაგაცნობთ. საქართველოს თავდაცვის მინისტრი ირაკლი ალასანია ნატოს გენერალურ მდივანს ანდერს ფონ რასმუსენს შეხვდა. შეხვედრა თავდაცვის მინისტერი არის ფარგლებში ნატოს შტაბინაში გაიმართა. ორ მხრივ შეხვედრაზე მხარეებმა საქართველოში და თავდაცვის უწყებაში მიმდინარე რეფორმებზე ისაუბრეს. ყურადღება გამახვილდა საქართველოს აისაფის მისიაში მონაწილეობის მნიშვნელობაზე. ნატოს გენერალურმა მდივანმა ირაკლი ალასანიას ავღანეთის საერთაშორისო ოპერაციაში საქართველოს მიერ შეტანილი წვლილისათვის მადლობა გადა ხადა. ანდერს ფონ რასმუსენმა აღნიშნა, რომ ბუქარესტის სამიზე მიღებული გადაწყვეტილება კვლავ ძალაშია და საქართველო აუცილებლად გახდება ალიანსის წევრი ქვეყანა. საქართველოს მთავრობისგან კანონის უზენაესობის, ადამიანის და უმცირესობების უფლებების დასვას მოველით. მოუწოდებთ ხელისუფლებას გააგრძელოს მნიშვნელოვანი რეფორმების გატარება და წლის ბოლოს საპრეზიდენტო არჩევნები სამართლიანად ჩაატაროს. ჩვენ კიდევ ერთხელ უდასტურებთ მხარდაჭერას საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას საერთაშორისოდ აღიარებულ საზღვრებში. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა საბაჟო გამშვები პუნქტის წითელი ხიდის უფროსი ოფიცერი ავთანდილ ჯინჭარაძე დააკავეს. დაკავებულს ბრალი სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება შეედება. გამოძიების ინფორმაციით ჯინჭარაძე მოქალაქეებს აძლევდა საშუალებას საბაჟო წესების დარღვევით საქართველოში საყოფაცხოვრებო და სამრეწველო საქონელი შემოეტანათ. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში დაკავებულს 3 წლამდე პატიმრობა ემუქრება. უშნო. თავიდან დავამბობ, რომ ერთი
გამოძებით ადგინდა, რომ ჯინჭარაძე გამორჩენის მიზნით ბოროტად იყენებდა სამსახურებრივ უფლებამოსილებას და მოქალაქეებს აძლევდა საშუალებას საბაჟო წესების დარღვევით რეგულარულად საქართველოში შემოეტანა სხვადასხვა სახის საყოფა ცხოვრება საქონელი. ამ ეტაპზე გამოძება მიმდინარეობს სისხლის სამართლის კოდექსის 392 მუხლის პირველი ნაწილით, რაც თავისუფლების აღკვეთას 3 წლამდე ვადით ითვალისწინებს. Უკვე 3 საათია საქალაქო სასამართლოში ბაჩუახალაიას საქმის განხილვა გრძელდება. დაიკითხა შინაგან საქმეთა მინისტრის ყოფილი მოადგილე შალვა ჯანაშვილი, რომელმაც ჩვენება იალღუჯის სამხედრო ბაზაზე მომხდართან დაკავშირებით მისცა. თამარ გოგესაშვილი აშუქებს სასამართლოს პროცესს. თამარ, რა დეტალებზე ისაუბრა შალვა ჯანაშვილმა? Ჩალვა ჯანაშვილმა ისაუბრა იმ ფაქტებთან დაკავშირებით, რომელიც ეხება შინაგან საქმეთა სამინისტროს 7 თანამშრომლის წამებასა და არაადამიანურ მოპყრობას. ჯანაშვილის თქმით, მას 2012 წლის 18 აგვისტოს მინისტრმა ბაჩუახალაიამ და თენგიზ გუნავამ აჩვენეს ვიდეო ჩანაწერი, სადაც ასახული იყო განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ორი თანამშრომლის, ფანცქალაშვილისა და ფალამანდიშვილის საუბრები. ამ ჩანაწერიდან ირკვეოდა, რომ ისინი ნეგატიურად იყვნენ განწყობილი მოქმედი ხელისუფლების მიმართ და თანაუგრძნობდნენ ოპოზიციას. ამის გამო მოწმის ჩვენების მიხედვით ბაჩუახალაია იყო უკმაყოფილო, სწორედ მინისტრის ბრძანებით მოხდა განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის პირადი შემადგენლობის შეკრება, რის შემდეგაც გადაწყდა, რომ რამდენიმე თანამშრომელი უნდა გაეგზავნათ იალღუჯის სამხედრო ბაზაზე წვრთნების ჩასატარებლად და სასწავლო პროგრამის გასავლელად. ეს შალვა ჯანაშვილი ამბობს, რომ ეს წვრთნები იყო არამიზნობრივი და არაგეგმიური და გამოყენებული იყო განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების მქონე თანამშრომლების დასასჯელად. დღეს ყოფილმა მაღალჩინოსანმა კიდევ ერთი მაღალჩინოსნის გვარი გააჟღერა, ეს არის ვანო მერაბიშვილი. შალვა ჯანაშვილის თქმით, მას შემდეგ რაც ბაჩუახალაიამ დატოვა შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობა, ის დაიბარეს თათბირზე ვანო მერაბიშვილთან და ამ თათბირს ესწრებოდა შინაგან საქმეთა მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი ეკა ზღულაძეც. ჯანაშვილის მტკიცებით, ბაჩუახალაიას ბრძანებით შინაგან საქმეთა სამინისტროში უნდა დაებრუნებინათ ყველა ის თანამშრომელი, რომელიც გაათავისუფლა ბაჩუახალაია მინისტრობის პერიოდში და სწორედ ვანო მერაბიშვილის გადაწყვეტილებით მოხდა იმ 7 თანამშრომლების დასასვენებლად გაგზავნა, რომლებიც ახლა საქმეში დაზარალებულად არიან ცნობილნი. შალვა ჯანაშვილი ასევე ბრალდების მხარის მოწმეა ვანო მერაბიშვილის საქმეში. 26 მაისის ეპიზოდზე ბრალის დამძიმების დროს პროკურორის მიერ წარდგენილ სიაში მისი გვარიც ფიგურირებდა. რაც შეეხება დღევანდელ პროცესს, დღეს ცნობილი გახდა ისიც, რომ თავდაცვის სამინისტროდან გამოთხოვილი რეინჯერთა გადამზადების პროგრამა იქნება საჯარო და მისი განხილვა ღია სხდომაზე მოხდება. დიდი მადლობა, ეს იყო თამარ გოგესაშვილი. საქართველოს ბანკსა და ევროპის განვითარების და რეკონსტრუქციის ბანკს შორის ორ შეთანხმებას მოეწერა ხელი. შეთანხმებები 10 მილიონი ამერიკული დოლარის სასესხო ხელშეკრულებას და 10 მილიონი ევროს დაფინანსებას გულისხმობს. სასესხო ხელშეკრულება ენერგოეფექტიანობის პროგრამის ფარგლებში ხორციელდება. სესხი, რომლის ვადაც 5 წელია, კერძო საწარმოებზე კრედიტების გაცემას მოხმარდება. მიზანი ენერგოეფექტიანობის გაზრდა, 10 მილიონი კი ვაჭრობის ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში დაიხარჯება. Energy efficiency project for 10 million. That is ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს დაფინანსება გულისხმობს სუბსიდიას, რაც შესაძლებლობას აძლევს ნებისმიერ სესხებელს, რომელიც დააკმაყოფილებს პროექტით გათვალისწინებულ კრიტერიუმებს სესხის მთელი ღირებულების 10-დან 15%-ამდე თანხა დაუბრუნოს. მეორე ხელშეკრულება არის ინოვაციური შეთანხმება. ეს ეხება ფაქტორინგისთვის გამოყოფილ დაფინანსებას, რომელიც საშუალებას მისცემს ექსპორტიორებს გაზარდონ თავიანთი ლიკვიდურობა. მოხარულები ვართ, რომ დღეს 23 მილიონი ჯამში 23 მილიონ დოლარიან საკრედიტო ხაზს მოვაწერეთ, გრძელვადიან დავაპროცენტიან ხაზს მოვაწერეთ ევრობანკთან. ევრობანკი არის ჩვენი მრავალწლიანი პარტნიორი. ამჟამად 200 მილიონ დოლარზე მეტია საკრედიტო რესურსი გამოყოფილი საქართველოს ბანკს, საქართველოს ბანკისთვის ევრობანკს, და აგრეთვე ევრობანკი არის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი აქციონერი საქართველოს ბანკის.
Cristian Democrati Uli Mazraubis ertirti lideri Gheorghe Ahledian uțhulebze mițis gascusebis șesaheb canon proiectii arsebul harvezebze saubrobs. Agor Ahledian ma prime tamis prescopsi gamartul presconferenția zeganec hada Cristian Democrati ma amsakit xerandini metrisin mimartes parlament sine da debistumca vaticano proiectis gadac era agor Ahledian iavov diletanturad mohta. Misi veganc hada bita uțhulebelia uțhulebze cartuli mițabis gascuseba șecerdes sa cartulos evrocapșirși integrațiante. Parlament șetanili canon proiectii arsebobs egrec odebuli șavi hrelebi romlis gurdi saubasat uțhulebi u problema șezleben ambobs Ahlediani. Saubaria ori comitetis mier mumzadebul canon proiectii imaze, rom mițis sakutreba, mițis hidvis upleba, sasoplo sameunda danishulebis mițis hidvis upleba, șezgudeba uțho kveqnis mokhalakes, uțhoetchi da registrirebul iurdiupis, magram erti sitqva ar ari natqmi imaze, tu ra xteba mashi, rodesats sakartveloshi shemodis uțho kveqnis mokhalake, ak afiksirebs da aqalibebs iurdiupirs da soret is iurdiuli piriqidulob shemdeg sakartvelos soplis meorneobis mițeps. Anu saubaria imaze rom ak ar ari gansazruli rom iurdiuli piri romelsats romlis beneficiarits ar ari sakartvelos mokhalake ar unda qidulobde sakartveloshi sasoplo sameorneo mițas. Levan Samkharauli sakhelobis sasamartlo ekspertizis biurosa da teknikur universitet choris urtiers tanamshnelobis memorandumi gaformda. Universitetis meotkhe kursis studentebs da magistrebs sashveleba ezlevat ekspertizis biuroshi semestris mikhedvit. Svadasva praktikuli kursi gaiaron. Ekspertizis biuros uprosis gadmartebit datsesebuleba mzad aris studentebs sakutari gamotsileba gauziaros. Am memorandum în Parglebșe, Tehnicul Universității, student în Smiețne, pe Sașoale Barom, practicul unor ce obișnuie Zinon, expertiză în un birou și, drag, smat, misem Sașoale Basrom, card profesional, bita, n-am duile, m-am lișul lui Gaizer. Sutro prom studente bi satis karg sakmes vaketebt isini gailian praktikas autslebel praktikas samtsukharot ak problemebi gok chven seriozuli da tvit ro amit chven gadavpharavt zalyan bev problemas eserti da meore bevri shekhebis ertilebi gveknema samamalo tanamshomlobashi ise rom tviton es amdatsebulebis khemzvanelobats da tanamshomlobis dainterestebian chveni sasavlo protsesi dris kho akhali ambebit samsadze dabrundebit akhla ki reklama reklamis shemde klav tskheli shuadghegelit. Ha. Așa se tema romosas davarkvit parshevangida nechuyanobamde. Egzotikuri prinvelebi dges unikaluri eteri gvak da metakhmet mzgavsi ram pirdapir etershi albat arazdros da arsad ar momxtara. Sakacheris rotsa ketinijaradem daureka shen stumrebs mat tutkhres ro kalbatono ki magram sadginakhot etershi parshevangio da ამიტომაც ვართ განსაკუთრებულები და გამორჩეულები ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან სხვადასხვა ჯიშის ფარშევანგები, დეკორატიული ჯუჯა ქათმები, განსაკუთრებული მტრედები, თუთიყუშები და მეფრინველი როკო მარტიროსიანი და კერძო კოლექციონერი ალბო მამედოვი. ისინი უკვე შემოგვიერთდნენ. მოგესალმები, ძალიან დიდი მადლობა აი ამ საოცრებისთვის, რაც ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში მოვახდინეთ და მოდით კიდევ უფრო ახლოს გავიცნოთ ახლა თქვენი ეგზოტიკური ფრინველები. ბატონო აბო, თქვენგან დავიწყებთ. თქვენ ბრძანდებით კერძო კოლექციონერს ფრინველი, რომელიც დაკავებული ხართ ფრინველების მოშენებით, გამრავლებით, ეს არის ერთგვარი ბიზნესი თქვენთვის და რამდენად წარმატებული ბიზნესია დღეს საქართველოში? Ну, საკმაოდ წარმატებულია დღევანდელ დღეს. Უყვართ ეს ფრინველები. ფრინველები უფრო აგარაკებზე მიყავთ. აი, ვინ არის რეალურად მოთხოვნილება კონკრეტულად? რომელი ფრინველია და რომელია ნამდვილი და რომელი არა? თუ ყველა ისე წყნარად არის. ეს არის ფიტული. Parșevangi, ulamazesi. Homairianat asta. Ese ri uqe buvnebrivia tutiqushebi, esenits pitulebi, tsotkhali parșevangi, modit parșevangze saubri davitsqot. Rogori moulaqileba, tu gvaq tvkat kerdzo sakhli, gvinda ro shevizinot parșevangi, tu sheileba khelovnuri auzi gaaketoda tvkat gedebi qavdes, ratomas ara parșevangi, kho asea. Ramden martivat mosavlelia da rogori garemo pirobebi unda sheuknat mat. Მოგახსენებთ, ესე იგი ფარშევანგი თვითონ დასრული ფარშევანგი არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს, შეგვიძლია გავუშვათ ეზოზე. Არ იმის საშუალება, რომ თქვათ, მოუკვეთოთ ფრთა ან ბუმბული, რომ ვერ გაფრინდეს. დიახ. Და დადეს, ესე იგი წარმოიდგინეთ ფერადი ინდაური. Ანუ დასრული ფარშევანგი მოსავლენად არის ძალიან ძალიან მარტივი. Ანუ რა სახში არის ის უკვე დასრული და თქვენი თქვათ რჩევები როგორია? Რა სახში უნდა შეიძინოთ თქვათ მომხარებელს? Ну, დასრული ფარშევანგი ითვლება 3 წლის ასაკში. Და ბავშვობაში ცუდად იქცევა თუ რა ხდება?
Celkia, însă eu regret nebismeris cu a primele tutzgaveli, xoase. Egria, ca băușeps rauda tătzalor, miștu rezare bătăză. Anul tulat axazardelie, samtlamde. Da, tu cândi recomandă? Samtlamde era, ucru ertzlamde, ertzlismere. Hiperactiv. Mă dăxlos va ține, tot parșevangi, este aris unicalori dișis tetri parșevangi. Cui era megan să cotrebuli saheli? Saheli era. Am saheli bas. Ubrat tetri parșevangia, sacmaot ișuiatia, ișuiatia are. Mitroes, bulebași tetri parșivanghi arar se bobs, mi-ar bubli scump albinos, esare saheoba, gamohani. Are saheoba, gamohani. Saheoba, gamohani. Saheoba, Marțuleuli, Simindi Horbali, Cotam se sumzira, Bosneuli. Tu e zozia gașe bulit. Ai upe upro zahzia damoki de buli, vidre parșeu. Am de dat amegovide icte, bara asakși unde șe vizinot, rogorit cu at galia unde șe urciot, razomista, holazem tavari, rodis unde David scos zrunua. Mazerom tvat avala paragot. Predrogoa ce vizino. Saubars romeli upro martivat savlops. Martivat upro mamali. Martivat upro mamali. Da ise tobia gamravlebistvis orive qvaldes. Te-ai dat, Halilul ăla paracop se ișuia toba, imitoro, pirichitari, adamianepși. Dac, egriarom, cații la paracop se calciumatari. Trei de bigvini, dar om gavat, sunt mai porebă. Are unicalul rigid și sunt trei de bigvini, dar am de ne didia realul, da, interese, v-am trebuit să sacrificăm. Emza, uti, uti. Dar tu acum tragați când se cutrebuli sa helebi, bata nu. E saposto, trei de, ia. Ara, me se ghi, satita o tamovi panda, gaciu nept. Am trecut Suezahit, pinguins. Ah, ca să gebi era tu, mațo. Zalian gaus pinguins. Șeperi lobit. Titon cuia lahasti, imtor Indoecia gamopanili lahasta sisari, regioni, i care gamopanili mara. Care mă pirobeps ramdenat egueba? Ceulebri. Egueba kideo, te ceua ezovski ideo. Ici tu neva, roda ustă, nu disucanda asi. Ara, ubralo, stă în arcir de va. Tavisit, ici stavi sahar. Adili, vode. E baton, brundeva. Da, la mazi. Arian realul ăsta de mine, vin să interese bulebi Arian, trei de bine. Zalian bine. Și cam vreau lebit, șezenit, toată.
ძალიან ბევრი. ეს რა? ფასებიც მინდა კითხოთ. ეს არის ასწაული გოლიათის სახეობის ტრედი. და რა მხელა? წარმოიდგინეთ აგე რა მხელა. საერთო ბუშტებს რო ჩუქნიან გულიცა ყოველ ადამიანებს. ერთი ბიზნესი მომაფიქრდა, უსტარი, ტრედის სახით აფრენილი, რატომაც არა. ხო, ეს არის გოლიათი. ვილიკან რუსულად. დიახ. ხო, ძალიან ისუათი სახეობა, ანუ რაც ფას შეეხება, $300 იწყება წვილი. დიახ. ამ დეკორატივ. ანუ წვილად უნდა ვიყიდო, თუ გადავწყვეტე ჩადენა მხოლოდ დედელი და მამალი ერთდროულად. რა თქმა უნდა. რომ თავად შეგვეძლოს მათი გამრავლება. რა თქმა უნდა. კიდევ ყავს. კიდევ ყავს. ძალიან ლამაზი. დიახ. ძალიან ლამაზი მტრედია, შეგვიძლია გაუშვათ. შეგვიძლია გავხო არ გეშინიათ. არა, კაცო, რა გეშინიათ. გაუშვათ. მოვა. ხერხულად გზნობა მე მგონი პირდაპირ ისი თავს. მერე? აბა რომ დაუსვინო მოვა? მოსვლით არ მოვა თავის სათავისოს ნახავს გზას ახლა. ყველაზე მარტივად მაინც რომელია გასაწვრთნელი? გასაწვრთნელი ყველაზე მარტივად არის საფოსტო მტრედები, არ წამოვიყვანეს. ანუ საფოსტო მტრედი არის სპეციალური სახეობა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. აი ქალაქში რო ხდება, თქვათ ისეთი ის არის ველური. ის არის ხოლმე. ასეთი მტრედები ქართულ რეალობაში არსად არ შეგხვდება ძალიან რომ დავაკვირდე და მოვინდომა. არა, ეს არის ყველა ისუათი სახეობა, ძალიან ისუათი სახეობებია ესენი. ახლა რომ დავაკვირდე ხო შეიძლება? კი. ფასები მინდა კითხოთ, აი ჩვენ არ გამოგხდეს, თქვათ ფარშევანგის. რა ღირს ფიტული, რა ღირს თქვათ რეალურად ფარშევანგი ცოცხალ მდგომარეობაში? ვიცით როგორ არის ხო? ფარში ჯერ მოდი მაშინ გეტყვით ჯერ ცოცხალი ფარშევანგის ფასებს და მე შესაბამისად ფიტული. ესე იგი ფიტული 20%-იანი სკიდგა. ფას დაკლებები. სკებ რატო ხა ხელობისა ხო? ო ფიტული უფრო ძვირია. ასე არის. თან იაფია შენახوارობ და გასთავო. ხო, განსაკუთრებული მოვლა თქვა თუნდაც ფიტულს თუ ჭირდება და რა. ფიტულს განსაკუთრებული არანაირი მოვლა არ ჭირდება, ერთადერთი გამომზიერება ჭირდება, რომ რაღაც ჩირჩილი რო დაფრინავს მის რაღაც კვერცხი და რაღაცა ზისხივის პოპს ამ ყველაფერს. ერთადერთი ეს არის და მტვერი უნდა გადაიწმინდოს. ფიტული არ არის ძნელი და რთული შესანახი. რაც შეიძლება თვითონ ფარშევანგის ცოცხალს, ანუ ერთი წლის ასაკიდან, ვთქვათ, იმიტომ რომ აი ერთ წლამდე რაღაც უაზრობა ფარშევანგის შეძენა, იმიტომ რომ რთული ალბათ მოსავლელი. მოსავლელად რთულია, რა თქმა უნდა, ეს ერთი და მეორე კიდე რომ თვითონ ეფექტი არ აქვს, ფერი არ აქვს, კუდი არ აქვს მამალს, ანუ 3 წლის ასაკისა სანამ არ გახდება მამალი, კუდი არ ექნება. ანუ ჩვენ რაღაც განსაკუთრებულად უნდა უკვებოთ, რომ აი ეს ფერები შეიძლება თუ ეს არის ბუნებრივად. სანამ ესე იგი 2 წლისა რო გახდება. უკვე აქვს ფერი, მაგრამ კუდი მაინც არ აქვს და პატარა ზომისა კუდის მაგვარი რაღაცა. აი სამი. აი ზოოპარკში ხშირად გვინახავს, რომ კუდი აქვს უბრალოდ. აი ეს რამდენი წლის არის? აი ეს. კუდს როგორი მოვლა კიდე? ეგ არის 3 წელზე მაღლა. და რამე ხანი ცოცხლობს? 25 წლამდე ცოცხლობს. აი გვინდა რომ სწორედ აი ამ ეს რა არის? ეს კვატა. რა არის ეს? ეს არის ჩემი გამოგონება, რაღაც ახლა რაღაცას ვცდილობ. ესე რომ შევხედოთ ფიტულია მეტი არაფერი, მაგრამ ეს არის უფრო ერთგვარი სიურპრიზია შეგვიძლია. ბლუდას რაღაცა ბლუდას მისაწოდებელი, ეს არ არის მარტო იხვის ფორმისა, შეიძლება იყოს ხათმის ფორმისა, ხოხბის ფორმისა და ეს ყველაფერი მზადდება, თქვა წარმოიდგინეთ რესტორანში ოფციანს მოაკ ხოხბის ბლუდა რამე, გაშლილი სუფრაზე. შეუკვეთე რესტორანში ხოხბის კერძი. ვაიც ამის ჭამა შეიძლება, თუ შეგინოთ აი რაღაცა. მოთმინება. ოფციანტმა მოიტანა, თქვა. გახსენით და შეგიძლია ხდება კონკრეტული კერძი. მე და მეორე უკვე ისეთივე გაპოტული რა. გაპოტული დამზადებული რა თქმა უნდა. ფიქრობ რომ დაინტერესებიან რესტორნების მეპატრონეები. ხო, ეს არის უკვე. ეს უკვე გასალამაზებლად ფარშევანგი და ეს უკვე სუფრა. ქართულ ყაიდაზე თიხაშია გამზადებული ყველა. ამას თავიდანი ერთია, ხო, ერთი ფრინველია ესა, ხო, თუ შეწებებული. არა, არა, ერთი იყო. და ჩვენ დაგვჭა კიდევ ხოხობი. ჩვენ დაგვჭა ხოხობი. ხოხობი ძალიან ლამაზია. ძალიან ლამაზი ხოხობი. ჩვენ ყავს მოყვანილი კოლხური ხოხობი, ცოცხალი. შეგვიძლია ვნახოთ. ეხლა ვე მოგვა სანამ ხოხობს ნახავთ ცოცხალს. ეს არის ნაირსახეობა ხოხბების, ეს არის მაგალითად ჩინური ხოხობი. ჩინური. ანუ ალმასისებრი ხოხობი ქვია ამას, ბუნებაში არსებობს ჩინეთში. ჩინეთის მთებში ბუდობს. და ითვლება ძალიან იშვიათ მტრე ეს ხოხობად. ხოხბებს შორისაც არსებობს იშვიათი ხოხბები და უფრო ნაკლებად იშვიათი ხოხბები.
და ნუ საკმაოდ ძვირადღირებულია, მაგალითად ამის წვილი, ცოცხალი წვილი $1,500. და რა შეხება კოლხურ ხოხობს? ეს კოლხურ ხოხობი განს. რომლის წყალობითაც თბილისი თბილისია? ხო, აგერ ახლა ვნახოთ, ეს კოლხური ხოხობი ბუნებაში ყავდეს ეგ. ეს არის კოლხური. ეს არის კოლხური ხოხობი მამალი. ხო. გადაშენების პირას არის მოგეხსენებათ ახლა ჩვენი კოლხური ხოხობი და ახლა უკვე ისეთი არის. ნადირობა არ შეიძლება მაგაზე, რა? არის ახლა უკვე შეიქმნა მეურნეობები, სადაც ამრავლებენ, უშვებენ და იქ არის ნებადართული. ეს როგორ უნდა მოკლოს ახლა ლამაზია. საოცრება უნდა ისეა. ეს არის მოშინაურებული კოლხური ხოხობი, მოშინაურებული. აი რა განსხვავება, განსხვავება იმასაც არის, არა, აი წარმოიდგინეთ, ბუნებრივი, ბუნებაში ხარ და სხვა ბუდეს მიაგნო ვიღაცამ და არავის არ უშევდა თქო, რომ ნუ ბუნებაში ნიშნავს. არ ვარგვიე ხო ბუდე. და თქვა, ნუ არის შემთხვევა, აი ხო ვიღაცამ გამოაჩეკინა ქათმის კრუხს, გაიზარდა, გაზარდა იმ ქათამმა ეს ხოხობი. არ არის პრობლემა, მაგრამ ის არ არის მოშინაურებული, ის არის ველური მაინც. იმას ჭირდება ძალიან დიდი ვოლიერი. ის ტყეობაში არ დადებს ყველს და თუ დადო ძალიან ნაკლებს დადებს იმაზე, თქვათ, რაც შეიძლება მოხდეს საერთოდ ტყეობაში. ძალიან ხშირი შემთხვევაა, რომ მიუახლოვდები ბადეს, თქვათ, სანახავად და დასათვალიერებლად ფრთხება ახტება, თქვათ, ან თავს გაიტეხავს, ან ფრთას გაიტეხავს, ან აქედან გამომდინარე. და საერთოდ ალბათ ტრანსპორტირება ძალიან უკეთ. ეხლა დავამთავროთ, თორე მელია მოვა და შეჭამს ყველა. ხუდულები ვარ, ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ჩვენს ეთერში ახლა რეკლამის დროა. დიდი მადლობა. მოგესალმებით. კიდევ ერთხელ ცხელი შუადღე აგრძელებს მუშაობას და ფარშევანგებიდან გადავდივართ ეჭვიანობაზე, როგორც დაგპირდით, თამუნა მუსერიძე ტელეწამყვანია ჩვენი გადაცემის სტუმარი დღეს და ასევე საბა ჩიხლაძე ფსიქოლოგი. ამბობენ, რომ ეჭვიანობა ყველა ადამიანში დევს გარკვეული დოზით და 5 თვის ასაკიდანაც კი ბავშვი რაღაცაზე ეჭვიანობს. ანუ ეს ნორმაა, შეიძლება ჩაითვალოს. თუ გააჩნია ეჭვიანობის ხარისხს. ეს უბრალოდ ეჭვიანობაზე რომ საუბრობთ, ძალიან ბევრნაირი შეიძლება იყოს ეჭვიანობა და ასე დაფიქსირებული, რა თქმა უნდა, 5 თვეც არის დაფიქსირებული 9 თვიდან. აი, რაზე ეჭვიანობს 5 თვის ბავშვი? დედაზე. დაზეც მაზე. 5 თვის ბავშვი მთელი სამყარო არის თავისი მშობელი, ხო? მოძრაობის საშუალება არ აქვს, დამოკიდებობის ხარისხიც არის ცოტა და როდესაც ხედავს, რომ ის ობიექტი, რომელიც მისთვის არის ახლო და ყველაფერი არის, მისი სამყარო არის, შორდება მას, ან ყურადღება სხვა რამეს უთმობს, უკვე ამას აპროტესტებს და ეს ეჭვიანობაც ერთგვარი რეაქცია არის ბავშვის, რომ შეინარჩუნოს ის ობიექტი, რომელიც უყვარს, ხო? რეალურად ეს არის ეჭვიანობის მიზეზი, შენარჩუნების შიში, დაკარგვის შიშია ადამიანის. ზოგადად ეჭვიანობაზე რომ საუბრობთ, ეს უნდა გავშალოთ შემდეგნაირად, ხო? ანუ რა არის ეჭვიანობა, რა სახეები არსებობს და ასე შემდეგ. ნუ ეჭვიანობა ზოგადად არის იმ ადამიანის დაკარგვის შიში, ვისი კეთილგანწყობაც, სიყვარული ჩვენთვის სულ ერთი არ არის. თამუნა, შენ მინდა გკითხო, ვიცი რომ ადრე იყავი ეჭვიანი და ამაზე საუბრობ თავისუფლად, არ ვიყავ. მე მაინტერესებს ჯერ როგორ გამოხატავდი ამ ეჭვიანობას, იმიტომ რომ ამასაც სხვადასხვანაირი ფორმა აქვს. ზოგი თulis რომ საერთოდ არ უნდა გამოხატოს და თავისთვის ეჭვიანობს, ვთქვათ. შენ როგორ გამოხატავდი და შემდეგ როგორ გამოასწორებ თუ შეიძლება ასე ითქვას ეს თვისება? ხო, არა, ფაქტურად მაგის ზუსტად ამის გამო დამეგრა ოჯახი, რომ ვიყავი, აი როგორი ეჭვიანი, იცი რომ ღამე ჩემე უღრე თავდა ტელეფონს. იმიტომ რომ მესიჯი რომ მოსდიოდა შუაღამის, რა თქმა უნდა, ნუ ჩხუბი და მთელი ამბავი იყო. ღამე ვიღებდი ტელეფონს, გამართულ შევდიოდი საბაზანოში, ჩუმად ვრთავდი პირსახოსებს აფარებ და ნახულობდი SMS-ებს. ან ხო ხდები რამდენად აი გაგიჟებული ვიყავი. ხო, წაშლიდა ვთქვა. არა, ხო, არა, არა, ნუ ღამე ხომ მოსდიოდა ეს. მაგას არ დაეთქავს, ღამე რატო უნდა მოვიდეს SMS-ი? ხო და აი მაგაშია ზუსტად საქმე. მე მაინც მგონია რომ თუ მიზეზი არ არის, ან თუ ადამიანი არ გაძრევს შენ იმის საბაბს რომ ეჭვია, რომ შენ ეჭვიანი არ იქნები. ხო, არა, თუ მიზეზი ეჭვიანობა, მე ჩემი გამოცდილებიდან გეუბნებით, რომ ყოველთვის არის მიზეზი, შეიძლება ისეთი დიდი არა, შეიძლება ჩვენ კაცებმა ვიდაოთ იმაზე, რომ ასეთი ეჭვიანიც ნუ ხარ, მაგრამ იდეაში ცოტა განხელილი ჯობს მის რაღაცა ჩვენი აზრით უფრო სლაბი, მაგრამ ქალებისათვის უფრო ძლიერი მიზეზი არის. არა, თუ პარანოიდალური ეჭვიანობა არ არის, უბრალოდ საბაბი მიზეზი თუ არსებობს, ხოლო მაშინ არის რეალურად ეჭვი.
Da, sada are sa es zghari sadgadis rom men normis parglebshi ečuiani var tu zedmeta de ečuiani var da ukve gadamdis es ragatsa. Zogadat arsobs ori sadgadis ečuianoba. Ეს არის კლასიკური ეჭვიანობა და ეს არის უკვე პათოლოგიური. Და პათოლოგიური ეჭვიანობა არის ძალიან ბევრი, მაზოხისტური, ნარცისისტული. Აი, მაზოხისტური ეჭვიანობა მაინტერესებს. Აი, მაზოხისტური არის როგორ იცი, აი, მე თუ დაგანახებ შენ როგორ ვიტანჯები, გონია რომ შენ სიყვარულს მივიღებ მაშინ. Აჰა, რა. თუ დავანახებ ვიღაცას როგორი საწყალი ვარ, როგორ ვიტანჯები, გონია რომ ამით შევაყარებ ვიღაცას თავს. თუმცა შეიძლება სადისტიც გახდე ეჭვიანობით. მე გეტყვი რა, პათოლოგიური. თქვა ადამიანს ძალიან ხარხული სიტუაცია შეუქმნა, ძალე ცხოვრება გადაუქციო რაღაც კოშმარად. ხო, შენი ეჭვიანობით. პათოლოგიური ეჭვიანობა რა არის? ქალს და კაცს შემთხვევაში შემიძლია გითხრათ. ანუ ზოგადად ქალს უნდა ევასებოდეს, რომ მისი მამაკაცი არის სასურველი მამაკაცი. ეს არის ჩემი აზრით ძალიან ნორმალური, ეს ნორმალური ამბავი. ხო, მაგრამ როდესაც ქალი, არ ვიცი რა მიზეზების გამო, შეიძლება უმიზეზოდაც, მაგრამ ნებისმიერ იმ ქალზე ეჭვიანობს, რომელიც კეთილგანწყობით უყურებს მამაკაცს, ხო? შეიძლება ეს მეგობრული კეთილგანწყობა. ეს არის პათოლოგია. ასევე მამაკაცი, მამაკაცი თავში, საკუთარ თავში დარწმუნებული მამაკაცი იმდენად უნდა იყოს დარწმუნებული, რომ მის ქალი არ უღალატებს, რომ ეჭვიანობა არის ძალიან ცუდი. მაგრამ როდესაც ის ეჭვიანობს ნებისმიერ მამაკაცზე, რომელიც მის გარშემო, მის ძოლის, მის ჩეულის გარშემო არის, ესეც არის პათოლოგია. თორე ისე ზოგადად ეჭვიანობა არის საკუთარ თავში დაურწმუნებლობის პრობლემა. აი, ეს მინდოდა ზუსტად მეკითხეთ. ამინო, მიიჩნევ თუ არა? მოწონთ, როდესაც მასზე ეჭვიანობენ. ხო. არიან ადამიანები, რომლებიც ამ სიტუაციებს უბრალოდ ძალითაც ქმნიან. რატომ? რა თუ არ ეჭვიანობს, ესე იგი არ უყვარვარ. ეს არ არის სწორი მიდგომა, მე მგონი, იმიტომ რომ ეჭვიანობა და სიყვარული აბსოლუტურად განსხვავებული მცნებებია, ხო? არის ესეთი თქმა, თუ ეჭვიანობს, იგი უყვარხარ. არა, მე შეიძლება ვიეჭვიანო ჩემს ნაცნობზე, უბრალოდ იმიტომ რომ სიმპათიით მომის და მე განწყობილი და ამიტომ მიყვარს. ეს უფრო პატი მოყარეობის მომენტი ხომ არ არის? ანუ ეს არის როგორი რაღაცა. უფრო საკუთარი თავის სიყვარული ხომ არის, რომ ვიღაცა არ გაიგოს ჩემზე, რომ მე ღალატობ, თქვა. და ეს შეურაცხყოფელი მომენტია ადამიანისთვის. შეურაცხყოფელი მომენტი გააჩნიათ ისთვის, ანუ ყველა სხვადასხვანაირად აღიქვამს ამას. და სიყვარული ხო მაინც ნდობაზე ეწყობა. ანუ ეჭვიანობა, ესე იგი, ძირითადად აი თავის სენი ეჭვიანობა, აი თავის სენი არის ის, რომ შენ არ ხარ ან შენ თავში დარწმუნებული, ან კიდე შენს პარტნიორში დარწმუნებული. და ზოგჯერ ძალიან საინტერესო რაღაც ხდება, როდესაც მე თავში გავილებ ღალატს, ან უღალატებს ჩემს პარტნიორს და მე მგონია ესეთი რაღაცა, მაგრამ მე თუ ესეთი რაღაც გავაკეთე. ესე იგი იმასაც შეუძლია გააკეთოს იგივე. მასაც შეუძლია გააკეთოს, ხო. ეგ მე ის რამეთეს. ანუ როცა ეჭვიანობი, შენ თვითონ არ იქცევი, ესე იგი ბოლომდე გარდა. არა, არა. ასე იყო შეჩინ შემთხვევაში, არა, იმიტომ რომ ეცეს მქონდა ერთხელ ფაქტი და ერთხელ ვაპატებ პროჯექტს, მე რეგინდა არ გინდა, მაინც ფიქრობ რომ იქნებ კიდე აკეთებს, იქნებ. ანუ ეს წובה რაღაც კომპლექსია. ასე გამოცდილებაც ხშირად გადადის მე რა მომავალ ურთიერთობებში. ანუ ორი რაღაცა, ერთი არის რა თქმა უნდა გამოცდილება და მეორე არის რომ ფსიქოთერაპია და ფიქრობენ რომ ძირითადად ან ეჭვიანი ტიპი ზოგადად ცხოვრებაში ეჭვიანი ტიპი ხარ. ამას საფუძველი ეყრება ბავშვობაში. ანუ მაგალითად ძალიან თუ გაკონტროლებენ მშობლები, დაუშვათ თუ გეუნებიან, რომ აი ყველა ქალი ერთნაირია, ან ყველა კაცი ერთნაირია. შეიძლება გეზიზღებოდეს რეალურად აი ამის მოსმენა, მაგრამ მე აფიქსირებ რომ ცხოვრებაში ზუსტად ისე იქცევი, ზუსტად იგივე უნდობლობას და ეჭვიანობას შენ როგორც დაგაპროგრამეს მშობლებმა. და შენს ახალ პარტნიორ ქალბატონს თქვათ მიაწერ იმ თვისებებს, რაც ძველს ჰქონდა. და ეჭვიანობ იმის გამო რომ ადრე როდესღაც ვიღაცამ გიღალატა, ან ეგეც შეიძლება, ეგ არის თავდაცვა. შეიძლება პირიქით როგორ? ხო, აი მაგალითად მე ჩემ პირველ მეუღლეზე მოვყევ უკვე როგორც ეჭვიანობდი და მას შემდეგ არ მქონია მსგავსი პრობლემა არავისთან. რამდენიმე მოყავდა ორი. ალბათ სხვა ადამიანმა უფრო მოახერხა შენი დარწმუნება იმაში, რომ მას ნამდვილად უყვარხარ, ის ნამდვილად ერთგული არა? კი ბატონო, ეს ანუ არ არის. ანუ შეიძლება დაივიწყო ის, ვთქვათ, ცუდი წარსული და არასასიამოვნო შეგრძნებები და შეიძლება ანუ რეაქციას აღარ მქონია იმის მერე, რომც მოვიდეს, ვთქვათ, მესიჯი, ან რომ დარეკოს ვიღაცამ, ხო, არ მაქვს უკვე რეაქცია. იმიტომ რომ გარანტია გაქვს, რომ აბა განწყობა გქონდეს ისეთი. ხო და აი ეს მაინტერესებს ზუსტად. ანუ შენ საბაბი თუ არ მოგცეს არ ეჭვიანობ კონკრეტულმა ადამიანმა, ხო? ისე მამაკაცებს გარკვეულწილად სიამოვნებთ ეჭვიანობა. არა, რა სამბობს აშნელი. ფათეჟებს ქალები ხშირად აი თამუნამაც თქვა რომ სპეციალურად აკეთებენ ისე რომ მამაკაცმა იეჭვიანოს. მამაკაცებიც აკეთებენ ამას ფათეჟორის. რატომ აკეთებენ? ძირითადად ქალები ანუ ძალიან ხშირად ყველაზე ვერ იტყვი, იმიტომ რომ რამდენი ადამიანს არის ამდენი სამყარო არის, რაღაც ზოგადი შეგვიძლია უთქვათ.
ქალების შემთხვევაში, ანუ ამას იმით ვაკეთებენ, რომ ძირითად ხშირად რომ ცოტა გამოძრავონ მამაკაცი, ხო? ჩვენ ახლა როგორი ტიპები ვართ, რომ მოვიყვანო ცოლი, დავდევი სახლში თაროზე და დევს რა, იყოს. თვითონ მასიას ერთმანეთს აიცილაში გამოგათავის. ანუ ხშირად ხო ხდება ეს ამ ცხოვრებაში, ან გვინახავს, ხო ეს? და ქალები ეჭვანობით ცდილობენ რას, რომ მიცენ ერთგვარი სიგნალები, რომ აი აქეთ გამოიხედე, უკვე შენ შეიძლება მე დამკარგო. სულ შენთან შეიძლება არ უკვე ესე თუ გააგრძელებ. ამიტომ მამაკაცმა მნიშვნელოვანია ადეკვატურად აღიქვას ეს სიგნალები და გააქტიურდეს. და როცა კაცი ასო მის სარონზე შემოდებული არ არის. როცა კაცი აკეთებს ამას და ცდილობს რომ აეჭვიანოს ქალი. თამდა არ ქონია მსგავსი შემთხვევა, კი. შეგვიძლია ვთქვათ შენი მაგალითი მოვისმინოთ და მე რა განვიხილოთ. ხო, ну ქონდა შემთხვევა, რომ როდესაც აი ძალიან იმედი არ უყურებს. ძალიან ცოტა ვინც არ უყურებს ამ გადაცემას, მაგრამ ის ადამიანი იმედი არ უყურებს. ანუ ვიღაც გოგოს სახელით აკეთებდა Facebook-ებს და რაღაცა სტატუსებს უწერდა ვითომ ამასო, აი ხურაი მომინატრე და გუშოდა. აი, ну სისულელი. მე რა თქმა უნდა გაირკვა, რომ თვითონ იყო და თავისთავად უწერ. აბუტახე Facebook-ი. გაუტახე კაი, ნუ დაჭერინე, ხე ხე ჩემთვის არ არის საჭირო. ძა საშიში ყოფილა. ანუ დარჩა რა, ჩაცული კარგი ესე ვიტყვი. ძა ქალები უფრო ეკვიანებიან თუ მამაკაცები. ნუ დარჩა ჩართული, კაი ესე ვიტყვი. საერთოდ აი სხვის Facebook-ში მესიჯების წაკითხვა, ტელეფონში რაღაცების აი თამუნამაც ახსენა წაკითხვა. ეს უკვე პათოლოგიურ ეჭვიანობასთან პათოლოგიური, კი, ხშირად პარანოიასთან გვაქვს საქმე და ანუ აკუიატებული ფიქრები გაქვს, რომ აი უეჭველი ქალაქობს, შენი მეორე ნახევარი დაუშვათ, ხო? ეს თქვენ არ ქონია მსგავსი შემთხვევა, რომ ძალიან გიეჭვიანეთ და რაღაც გადაგიმოწმება. დავირაინო პრავირა, ხო? აქედან მოდის მე ეს მობილურების გადამოწმება, მეილების და ასე შემდეგ, ხო? შენ შეიძლება ორი რაღაცა, შეიძლება შენი თავის აღჯეროდეს, შეიძლება შენი პარტნიორის აღჯეროდეს და უი მესამე შემოდის, ეს არის რომ შეიძლება სხვას არ ენდობოდე. აი ეს double twitch შეფასებას უკავშირდება ხშირად, რომ აი მე ჩემ თავზე დაბალი წარმოდგენა, ცუდი წარმოდგენა მაქვს, რომ არც ლამაზი არ ვარ, არც სიმპათიური, არც უფასონების. და ხშირად არის, რომ მამაკაცები ეუბნებიან ქალებს, რომ აი შენ ალბათ ის უფრო გირჩეულია ვიღაცა დაუშვათ სანდრო, იმიტომ რომ მანქანაც ყავს, მაგარი ფულიც აქვს, სიმპათიურიც არის და ასე შემდეგ. და ამით რეალურად ხშირად ხდება, რომ უბიძგებ ქალს ღალატისკენ. რა უნდა ქნა ამ დროს? ქამო, რომ ის ესეთ კასთან გაქურთია. აი ხო, აი საინტერესო არის უკვე სტრატეგი, დაძლევის სტრატეგიებზე მივედით. რა უნდა ქნა და კომუნიკაცია არის საჭირო. ეჭვიანობის დროს ორი რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანია. ერთი არის, რომ შენ თავთან კონდეს კომუნიკაცია, დაფიქრდე, ნუ რატო ეჭვიანობ? აი რა მაცოფებს? და მეორე არის, რომ კომუნიკაცია ქონდეს პარტნიორთან. ანუ მე თუ ეჭვიანობ, აუცილებელია ამაზე ქონდეს რაღაც საუბარი, გავარჩიოთ, ხო, რა ხდება. როგორ უნდა მოიქცე? არჩევდი შენს მეუღლესთან? რა თქმა უნდა, ვარჩიე. ოღონდ როგორი ფორმით? არა, ნუ იცი რა არის, მე ამ შემთხვევაში, იმიტომ მქონდა ეს პათოლოგიური ეჭვიანობები, რომ ის ამას იმსახურებდა. კაცო, პათოლოგიური იყო თუ საფუძველი ქონდა გავარკვიო? ო, არა, ანუ მე უკვე ძალიან რეალური შეგული ვიყავ, ხო, ის მესიჯი რომ მოდიოდა, ის იყო რომელიღაც ბანკის მესიჯი რომ. არა, რა. თუ რეალური ცუდი მესიჯი მოდიოდა. რეალური, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს SMS-ები ეკუთვნოდა სხვადასხვა ადამიანებს. სხვადასხვა გოგონებს, ხო? ხო, ანუ ეჭვის მიზეზი რა არსებობდა? ხო, და არ იყო ეს პათოლოგიური, ესე იგი. ეს არ რეალური, იმიტომ რომ მიზეზი პათოლოგიურია, რომ აი საერთოდ აი უმიზეზოთ რომ ეჭვიანო, რა. არა, ეგ არის პათოლოგიური. და რო ეჭვიანო, თქვა ამით რამე იცვლება? ანუ გააჩნია როგორი შენ გინძიმდება რეალურად ცხოვრება. ამბობენ რომ საჭიროც არის ხანდახან რომ აეჭვიანო. ერთ-ერთი სულიერი მამაც წერს ამაზე რომ საჭირო არის, რომ პავლემოცკუს იმას უშეადარო თუ სხვანაირად წესს, რომ პირიქით კлауს სიყვარულს და ცირე დოზებით მაინც არ არის საჭირო. მამაკაცი აუცილებლად უნდა ფიქრობდეს იმას, რომ როდესაც ეჭვიანობს, ესე იგი თქვა ქალი მას ღალატობს. იქნებ თქვა ქალი არ ღალატობს ამაში. დარწმუნებულია, თუმცა ფიქრობს, რომ აი ესეთ მომენტში ძალიან ძიმეა მამაკაცის სიტუაციაში არ ჩავარდეს. ძალიან ძიმეა მამაკაცის ძიმი შეგუება, რომ ღალატობენ. ეს არის გორი, აი არ გინდა თავს გამოუწყდა და არ გინდა რომ იეჭვიანო და თუ ეხა საბაბი გარდა რაღაცა წადი რა გამანებე თავი. ქალისთვისაც არის, კაი, გავიგე, ხო, რუნუმიზუი ფურში. არა, ნაკლებ ქალისთვისაც აკეთებს. მიზუია ნაკს, ქალთა კოლექტივია, მაგრამ მაღლა პროდიუსერები და თქვენ მაგალითზე მინდა გკითხოთ, აი თქვენ პირადად ფსიქოლოგი ხართ, ამას უდგებით ცოტა სხვა კუთხით ამ ყველაფერს, მაგრამ მაინც გეჭვიანათ თუ არა ძალიან? თუნდაც კი, რა თქმა უნდა. და რა გიქნიათ მაქსიმუმი? მაქსიმუმი?
Nu, Tazele o strategie, este tavarele, este o comunicație cu noi. Ideea unor șeni tautan, ar trebui să. Kiki, mă pere baguinda, abas, totani, totani, at, cogoze, modis, ori, mama, ca si, maximum. Tam, minda, kitho, ai, ragați, ne-ai dimușat, ai sacutat, ai tauze, tu, rogor, mufta, ai strom, agar, hare, ciujan, ai arvis, arvis, tanai, imdina, tarvar, ciujan, rusai, tu, tu, reacție, ga, uhtida. Tu, ik ne pirik, imdina, gada, igalet, ina, ai, ce, prastișna, su, reacție, ga. Nu, ai arma, reacție, ai, ce, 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 Ძალიან თუ ვიტანჯები, ძალიან თუ ვითრგუნები ამს, მე ერთ ჩვენიერ დღესაც შეიძლება იფეთქოს ამ ყველაფერმა და მოვაწყო რაღაც სკანდალი დაუშვათ. Მიდიან დანაშაულამდეც კი მიდის ხანდახან ადამიანი ჩვენთან თან ხშირად არის, ხო, დაუშვათ ხალხზე ძალადობა და ეჭვანობის ნედაგზე განხორციელებული დანაშაულები. Ну აქამდეც მიდის. Ყოველ მეხუთე ოჯახი გარკვეულ კლევების მიხედვით ინგრევა ზუსტად ეჭვანობის გამო. Da, 99%-ით კი თუ არ ვწდები მე. 95-ის მონაცემებით, სხვა ბევრი მონაცემია. Აი დრამატული სცენები ოჯახებში სწორედ 99% არის ეჭვიანობის გამო. Და სოციალური ქსელები ცხელს უწყობს და ერთ-ერთი საბაბი გახდა ბოლო პერიოდში. Და მობილური ტელეფონი და ვაფშე ცივილიზაცია. Საქართველოს კი ძალიან ხელი შეუწყო. Მამაკაცებს უნდა ურჩიო, რომ ისე მოიქცენ, როგორც აი ზორგე იქცეოდა იაპონელების გარემოცვაში, ან არანაირი Facebook-ი, არანაირი Skype-ი, არანაირი ტელეფონი. Და WhatsApp-ზე ყველა წერჩევა თავი შეიკავონ რა. Ai ყველა სტორი რჩევა არის თავი შეიკავონ. Და მეორე უკიდურესობა, როცა ქალი ან მამაკაცი არის პათოლოგიურად არაეჭვიანი პირიქით, ასეც ხომ ხდება? Რაღაცა გაიგო და ინახა, მაგრამ ეს უნდა ეგეთ ქალი არ მინახე. Ara interesează. Ai scurt de aia, Marta, netă, am un astfel de biscan, mă opresc. Nu, dar dacă nu ne bulim, să putem să facem ceva, dar să armăm udgen, dar mă știu. Dar dacă nu reacție, armăm, mă gramai, ce mi-e ure, mi-e ure, ai să te zustat. Arcodna reacție, romul s-a zis că a fost odi, mă hodi odi, ragețu, ara, argețu, asad mi-e odi, mista mi-e odi, ingire ca odi, ara pierzi, arcodna reacție. Tu nu ți-a dat un abul, e ca vira ugarhar. Mere și e pare. Anu, ori vei arăt de aliar tu. Am îmbămăț că gătia. Hurat, cum am. Ochi dură și oale. Ochi dură și oale. Iți bea uile și atunci pasă pe lume, mi-i ia uile și atunci vap da oamtă. Ho, tot da cu ce. Da, s-a rupt ce-o nieteri. Mă plă, dar gădă oarde, tu ochi dură s-o băb și rătu tăuari, Adam. Hoam de gămși de obăbit, ce-o e? Didi Marlo, băi, mi-și s-o arse băb, da. Bim-bim-bim! Sus hoate mă bine, da sus hoate mă bine, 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 hoate